გამარჯობა, მე რატი ვარ TBC კაპიტალის გლობალური ბაზრის კვლევის გუნდიდან და დღეს ჩემს კოლეგებთან ერთად მაქსიმესთან, ნიკოლოსთან და ნიკასთან ვისაუბრებთ 2026 წლის გლობალური ფინანსური ბაზრების მოლოდინებზე. მე ვფიქრობ 2025 წლის შეჯამებით დავიწყოთ. 2025 წელი ძალიან მნიშვნელოვანი და მოვლენებით დატვირთული იყო ბევრი მიმართულებით. მათ შორის მე აღნიშნავდი იმას, რომ მოლოდინების მიუხედავად არ დაფიქსირებულა რეცესია არც ერთ დიდ ეკონომიკაში და ვფიქრობთ, რომ საკმაოდ პოზიტიური ზრდის მაჩვენებლები გვაქვს ამ მომენტისთვის, რაც გვაფიქრებინებს და იმას გვაძლევს, რომ ყველაზე ცუდი უკვე უკან მოვიტოვეთ ამ მიმართულებით. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ თითქმის ყველა გლობალური საფონდო ინდექსი ფაქტობრივად ორნიშნა ზრდას აფიქსირებს ამ მომენტისთვის და სავარაუდოდ წელსაც ასე ჩახურავენ, რაც ასევე არ იყო მაინც და მაინც მოსალოდნელი, თორსა 2025 წლის დასაწყისში საუბრობდით მოლოდინებზე და ასევე მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელია ჩემი აზრით ის, რომ ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ცხელი ნაწილი დასრულდა ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტის, რაც მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, ჰუმანიტარულ კატასტროფასთან ერთად მნიშვნელოვან თუნდაც იგივე ბირთვულ საშიშროებებს ასე ვთქვათ, ქმნიდა, რაც ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი არის. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად ალბათ ყველანი ვთანხმდებით იმაზე, რომ 2025 წლის მთავარი მოვლენა მაინც ტრამპის ადმინისტრაციის სატარიფო პოლიტიკა და ის გადაწყვეტილებები იყო, რაც ვიხილეთ. ამ გადაწყვეტილებებმა მათ შორის იგივე აპრილის ეგრეთ წოდებულმა საპასუხო ტარიფებმა და განთავისუფლების დღემ ფაქტობრივად ამოატრიალა ტრადიციული დიპლომატიური და სავაჭრო ურთიერთობები, რაც არსებობდა მსოფლიო მასშტაბით, თუნდაც სიმარტივისთვის შეგვიძლია აშშ და ევროზონა ავიღოთ, რომელსაც საკმაოდ დაეძაბა ურთიერთობა და ფაქტობრივად შეიქმნა ახალი დღის წესრიგი, განსხვავებული მიწოდების ჯაჭვები, განსხვავებული დაირღვა პარტნიორობები, შეიქმნა ახალი პარტნიორობები და ჩვენ ჯერ კიდევ ამ პროცესში ვიმყოფებით ფაქტობრივად და ჯერაც რთულია იმის თქმა, რომ ვთქვათ, დასრულდა და ბოლოში გავედი. ამის ფონზე ასევე მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ იმასაც, რომ სწორედ გეოპოლიტიკური ბუნდოვანების და სატარიფო ბუნდოვანების ფონზე დაიძრა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საინვესტიციო ნარატივი, რასაც შეგვიძლია უწოდოთ რღვევა ამერიკული განსაკუთრებულობის, იმიტომ რომ ჩვენ კარგად მოგვიხსენება, განსაკუთრებით ალბათ გამოვყოფთ ბოლო 10 წლის განმავლობაში შეერთებული შტატები წარმოადგენდა ადგილს, სადაც კაპიტალი იყო ფაქტობრივად 100% კონცენტრირებული და ამაში თუნდაც წვლილი მიუძღოდა შესანიშნავი შვიდეულის რაღაც არაორდინალურ ზრდას და ვთქვათ, საფონდო ბირჟის ზრდას მათ შორის. მაგრამ ვფიქრობ, რომ ამ ასე ვთქვათ, სატარიფო არეულობამ შეგვიძლია სიტყვა გამოვიყენოთ ინვესტორები დააფიქრა იმაზე, რომ რამდენად უნდა იყვნენ, ასე ვთქვათ, დამოკიდებული სრულად აშშ-ს, თუნდაც არა მხოლოდ საფონდო ბირჟებზე, ზოგადად ფასიანი ქაღალდების ბირჟებზე და ვფიქრობ, რომ ბევრ გლობალურ ინვესტორს უბიძგა დივერსიფიკაციისკენ, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა არის, რომელსაც ჩვენ შემდეგ გავშლით კიდეც. ანუ ამ რისკით შექმნა, ხო? შემცირდებოდა თუ არა განაკვეთები, იმიტომ რომ დაახლოებით რა პროცენტული წილი ქონდა ინფლაციაში ტარიფებს? დაახლოებით 0.5-0.6-დან არის ეხლა ამ მომენტისთვის, რასაც ვზომავთ, რომ სამხმარებლო ფასების ინფლაციაში ტარიფების ეფექტი ზის, თუმცა მოლოდინები ბევრად უფრო ნეგატიური იყო. ეხლა ნიშნავს ფაქტობრივად იმასაც, რომ თითქმის 2%-იან ტარგეტთან ესე ტარგეტს უშევდა, უფრო მეტად ახლოს ვართ რა. ნამდვილად ასე არის და როდესაც ასე ვთქვათ 2026 წლის მოლოდინზე დავილაპარაკებთ, მაშინაც მინდა და აღვნიშნო, რომ ამ მომენტისთვის ინფლაცია ბევრად უფრო სტაბილურად გამოიყურება და ახლოს ფედის ტარგეტთან, სამიზნე მაჩვენებელთან, ვიდრე შეიძლება გვეფიქრა მაგალითად 6 თვის წინ. ანუ საბაზისო სცენარი ხა არის, რომ ეს ინფლაცია იქნება ტრანზიციული. კი, ტრანზიციული, რასაც ალბათ შეგვიძლია უწოდოთ გარდამავალი ასევე, რომ რაღაც მომენტში უბრალოდ ეს ფასების დონე, აწეული ფასების დონე შეიძლება შენარჩუნდეს, მაგრამ ეს არ იქნება განგრძობითი წნეხი ფასებზე, რომ 2026 წელს კიდევ გაგვეზარდოს ამის გამო ინფლაცია უშუალოდ ტარიფებზე რო ვისაუბროთ რა. ხო, 2026 წელზე პრინციპი შეგვიძლია რომ უკვე დავსვათ კითხვა რომ რას ველოდებით ხო 2026 წელს და მე უბრალოდ მინდა რომ მაკროეკონომიკურ ჭრილში განვიხილო რამდენიმე საკითხი, რაღაც რეგიონულად უბრალოდ მიმოვიხილოთ რა მოლოდინები გვაქვს. პირველ რიგში მსოფლიო ეკონომიკაზე ვიტყოდი რომ პოზიტიურია მოლოდინები, ვფიქრობთ რომ ზრდა დაახლოებით 2-3%-ის ფარგლებში იქნება მსოფლიოში და პროდუქტის და ეს ძირითადად ხაზი მინდა ამას გავუსვა, განპირობებული არის იმით რომ გლობალურად ველოდებით 3% განაკვეთების შემცირებას. ამ თითქმის ყველა ძირითადი დიდი ეკონომიკის ცენტრალური ბანკი
რაღაც ძალიან პატარა გამონაკლისების გარდა მონეტარული შემსუბუქების ციკლში იმყოფება ახლა და პლუს ეს ჩვენ მიერ აღნიშნული დივერსიფიკაციის ნარატივი, რაც ინვესტორებს რეგიონულ ჭრილში შესაძლებლობების მოძებნისკენ უბიძგებს, ფიქრობ, რომ ძალიან წაადგება რეგიონებს განსაკუთრებით მინდა გამოყო განვითარებადი ბაზრები, არ ვიცი, ჩინეთი, ინდოეთი, ლათინური ამერიკაზე ბევრი პოზიტიური ხედვა გვაქვს ჩვენს ამ მიმართულებით. თუმცა ერთი რამე რაც მინდა რომ თავიდანვე ძალიან ასე ვთქვათ ცალსახად აღვნიშნო არის რომ არც 2026 წელს არ ველოდებით რეცესიას არც ერთ დიდ ეკონომიკაში, ხო? ანუ ეს ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია და შეიძლება ითქვას რომ აი ეს დიდი მოლოდინები 2024 წლიდან დაწყებული რომ რეცესია რაღაც მომენტში უნდა დადგეს, ჩემი აზრით ჩვენ უკან მოვიტოვეთ ეს ამბავი. შეერთებულ შტატებზე ვიტყვი ორიოდე სიტყვას, ვფიქრობთ რომ აი ჩვენ ვახსენეთ უკვე ხო მაგალითად სატარიფო და ინფლაცია, ვფიქრობ რომ ინფლაცია სწორედ რომ იმ მიმართულებით მიდის ახლა რაც ფედისთვის არის კომფორტული, როგორც მაქსიმე შენ აღნიშნე, გარდამავალი არის ეს ინფლაცია და ამის გამო ველოდებით რომ 2026 წლის მეორე ნახევრიდან უკვე მნიშვნელოვნად დაუახლოვდება ინფლაციის მაჩვენებელი ფედის სამიზნე მაჩვენებელს და ეს საშუალებას მისცემს მათ შორის ფედს, რადგან არ გვილაპარაკი აქამდე არის რომ ჩვენ ველოდებით დაახლოებით კიდევ ერთ შემცირებას, რომელიც 10-11 დეკემბრისთვის არის ჩანიშნული, ახლა შეხვედრა ფედის მონეტარული კომიტეტის წლის ბოლოს კიდევ ერთ შემცირებას ველოდებით და შემდეგ გვაქვს მოლოდინი რომ ორჯერ მაინც მოახდენს კიდევ ფედის შემცირებას, რაც ფაქტობრივად 3.25%-ის ფარგლებში ჩამოწევს შემდეგ უკვე წლის ბოლოს განაკვეთს. ამიტომ როგორც ვიცი, აი პაუელი უნდა შეიცვალოს, ხო, ახლა მოწევს 2026 წლის მაისშია. ხო და ამას გარკვეული ეფექტი ექნება, თქვა, უფრო მეტად ანუ ვისროლოდებით რომ მოვაჯერებთ და შერბილების კუთხით, უფრო ალბათ სავარაუდოდ ტრამპის ტიპი იქნება და რა კუთხით დაიძრება ესე ვთქვათ ძალიან კარგი კითხვა არის, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც დაგეგმით ვიცით რომ 2026 წელს უნდა ვნახოთ, სწორედ ეს არის რაც შენ აღნიშნე ნიკოლოზ და ამ მომენტისთვის მიუხედავად იმისა, რომ ჯერ შეიძლება ბევრი რამე შეიცვალოს, რადგან თლათ შორია ცოტა, მაგრამ ამ მომენტისთვის კანდიდატად, რომელსაც ასახელებენ ტრამპის შიდა წრეში, ეს არის კევინ ჰასეტი, რომელიც ამჟამად თეთრი სახლის ეკონომიკური პოლიციის ჰედი არის და ვფიქრობთ, რომ ეს ადამიანი ეხლა წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ტოპ კანდიდატს იმისთვის, რომ გახდეს ახალი ფედის თავმჯდომარე მაისიდან, როდესაც პაუელს ვადა გავა. რა თქმა უნდა, გეთანხმები იმაში, რომ ეს ადამიანი უფრო მეტად იქნება ორიენტირებული ტრამპის ხედვების გატარებაზე ფედერალურ რეზერვში და ეს ხედვები ყველამ კარგად ვიცით, რომ მოიაზრებს უფრო დაბალ საპროცენტო განაკვეთებს. ამიტომ არსებობს მართლაც დიდი მოლოდინი იმისა, რომ ფედი შესაძლოა კიდევ უფრო გახდეს შერბილებული, სწორედ ამ ფაქტორიდან გამომდინარე და ეს არის სხვათა შორის გარდა იმისა, რომ ორ შემცირებას ველოდებით ისედაც ამ ფაქტის გაუთვალისწინებლად. ასევე ველოდებით იმას, რომ დიდი ბიძგი იქნება მონეტარული პოლიტიკა ეკონომიკისთვის 2026 წელს. ეგ мотиваცია რომ განაკვეთები შემცირდეს, ალბათ იქიდანაც გამომდინარეობს, რომ ზოგადად პოლიტიკურად რთულია, რომ დეფიციტი, ბიუჯეტის დეფიციტი შემცირდეს, ამიტომ იმით მაინც ცდილობს, რომ ვალის მომსახურების პროცენტი მაინც რომ დაიკლოს. პირდაპირ ამბობს თან ტრამპი, რომ არ შეიძლება რომ ამდენი ღირდეს ვალი დაწიეთ განაკვეთები ფაქტობრივად. ამიტომ ზუსტად ეს არის мотиваცია და ამის გამო ვფიქრობთ, რომ გარდა ამის გამო ფისკალური სტიმულს ველოდებით, ხო, 2026-ში ჩვენ ვნახეთ, რომ ოფიციალურად გახანგრძლივდა საგადასახადო შეღავათები და დაემატა კიდეც გარკვეული მიმართულებები საგადასახადო შეღავათები და ტრამპმა უწოდა ამას თუ გახსოვთ ერთი დიდი ლამაზი კანონ პროექტი, ხო, რაც 2026 წლიდან შევა ძალაში და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ზურგის ქარი იქნება მომხმარებლებისთვის, ამერიკელი მომხმარებლებისთვის და ეკონომიკისთვის, რა თქმა უნდა, და საბოლოოდ მე ვიტყოდი, რომ აი ეს სატარიფო შეთანხმებები როგორღაც დასრულდება უკვე 2026 წელს, იმიტომ რომ ქვეყნები შეათანხმებენ ერთმანეთთან დეტალებს, პირობებს და ვფიქრობ და მოლოდინი გვაქვს ოპტიმისტური, რომ უფრო პოზიტიურად დასრულდება ეს ამბავი, ვიდრე გვეგონა მაგალითად როცა აპრილში პირველად მოვისმინეთ რა. ამიტომ 2026 წელს ბიზნესებიც ამოისუნთქავენ იმ თვალსაზრისით, რომ ბუნდოვანება მორჩება და უკვე ცხადად დაინახავენ რა მიმართულებით მივდივართ. რა თქმა უნდა, ბუნდოვანებისა თუ ესე ვთქვათ მონეტარულ შერბილებას ვიხილავთ გლობალურად რა. ეს თავისთავად უფრო მეტად გაიაფებს ფულსაც, ხო, ანუ ბიზნესებისთვის შედარებით უფრო იაფი იქნება სტესების მოზიდვა, რაც სავარაუდოდ უფრო მეტად უბიძგებს, რომ ახალ-ახალი პროექტები დააფინანსონ და განვითარდნენ უფრო მეტად და გაიზარდონ. ხო, ამის გარდა კიდე რა ვიცი, ფუნდამენტალურადაც ახლა აი რა ვიცი, რომ ვაკეთებთ ხოლმე რაღაც DCF ანალიზს, ანუ discounted cash flow ანალიზს, მანდაც ხო ერთ-ერთი ფავორი კომპონენტი არის საპროცენტო განაკვეთი, რაც არის ამერიკის შეერთებულ შტატებში 10 წლის სახელმწიფო ობლიგაციისა და ნუ რაც უფრო დაბალი იქნება ეგ, ის ფლოდი ნაკადები რაც მომავალში არის დაპროგნოზირებული დღევანდელ ღირებულებას დავთვით, დღეს უფრო მეტად გაზრდილ ღირებულებას მივიღებთ კომპანიებისას, ვიდრე არის. კიდევ კომპანიის შეფასებები შეიძლება გაიზარდოს. ის ნაწილში ძალიან პოზიტიური სიახლე იქნება ეგ და მაგის გარდა კიდე მგონია რომ გოლდზეც
საკმაოდ პოზიტიური იქნება, იმიტომ რომ რთულ დაიკლოს მაგალითად ობლიგაციების, დეპოზიტების, ანაბლების საპროცენტო განაკვეთების სავარაუდოდ 2-3%-ზე 2-3%-ს უფრო მეტად უღირს ესე ვთქვათ ინვესტორებს, რომ ოქროში, როგორც ესე ვთქვათ, ღირებულების შემნახულ აქტივში ჩადონ ფული და სავარაუდოდ უფრო მეტად გაიზრდება კიდევ ტრადიციული კორელაციას არსებობს ნეგატიური, რომ რაც უფრო დაბალია საპროცენტო განაკვეთებით, უფრო იზრდება ოქროზე მოთხოვნა და ეს აუცილებლად სწორი შენიშვნა ნამდვილად რომ ამასაც ველოდებით. და იქ შენაც ახსენე მაგას risk-free rate ეწოდება, ანუ ურისკო დონე, რომელიც პირდაპირ მიმული აწლიან საზოგადოებასთან, რაც უფრო თქვა თუ გვაქვს მოლოდინი, თქვა აი ეს განაკვეთების შემცირება გამოიწვევს ფასიან ქაღალდებზე შემოსავლიანობის კლებას, ეს იმოუდინის არსებობს. ამის გამო არა შემოსავლიან აქტივებზე ველოდებით შესაბამისად. ანუ ვალის ბაზარი უფრო ანუ ბრძანებლითი ტონი აქვს, equity როგორ უნდა მოიქცეს, იმიტომ რომ ის რო ფიქსირებულია, უნდა ესე ვთქვათ მოუგოს 3% და ის რაც უფრო დაბალია, უფრო ადვილია რომ მაღალი ამონაგები. მაღალი ამონაგები ქონდეს. კი, ზუსტად ეგრეა. ევროზონაზე ვიტყვი 1-2 სიტყვას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2025 წელს ფრიდრიხ მერცის დაპროგნოზებული ფისკალური პაკეტი, რომელიც გულისხმობს, ну, ალბათ გახსოვთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, რომ კონსტიტუციური ცვლილება შევიდა გერმანიაში ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. შეიძლება ისტორიულად პირველად ფაქტიურად და რაც გულისხმობდა იმას, რომ გერმანიას მიეცა საშუალება ულიმიტოდ აიღოს ვალი კონკრეტული მიმართულებით, სახელმწიფო ვალი, რაც აქამდე არ არსებობდა ეს მომენტი, იმიტომ რომ ძალიან ფისკალურად გერმანია კონსერვატიული ქვეყანა იყო და ამის ფონზე ჩვენ ველოდებით, რომ გერმანიაში დაიწყება უკვე 2026 წელს კონკრეტული მიმართულებით ხარჯები, ეს ხარჯები არის ინდუსტრიული მიმართულებით, ინფრასტრუქტურული მიმართულებით და თავდაცვითი მიმართულებით, რაც ევროზონისთვის მნიშვნელოვანი ბიძგი იქნება და ამასთან ერთად გვაქვს კიდე პოზიტიური ფაქტორი, მაგალითად ტურიზმის ზრდა, რომელიც კოვიდის შემდეგ კიდევ უფრო იზრდება და ჯერ არ მიუღწევია ჩვენი აზრით მაქსიმუმისთვის, ამიტომ ესპანეთის და იტალიის ეკონომიკები ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად ხეირებენ ამით 2026 წელს და მესამე ფაქტორი, რომელიც პოზიტიურად განმაწყობს ევროზონის მიმართ, არის რომ საფრანგეთში ქონა ცოტა პოლიტიკური არეულობა, თუნდაც პრემიერები იცვლებოდა ძალიან ხშირად, იმიტომ რომ ბიუჯეტის შეთანხმება ვერ ხერხდებოდა და ეს დამთავრდა ეს ამბავი და ვფიქრობ, რომ ეხლა უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება. თუმცა და ამას ვიტყვი და ალბათ მე მგონი ჩინეთს ეს ორიოდე სიტყვა უნდა ვთქვათ არის, რომ ჩინეთი იქნება მთავარი გამოწვევა ევროზონისთვის 2026 წელს, იმიტომ რომ აი ამ სატარიფო ასე ვთქვათ არეულობის პროცესში და პლუს დომინაციისთვის ბრძოლაში ერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის გულისხმობს იმას, რომ ჩინეთს ენდომება ბევრად უფრო მყარი პოზიციები მსოფლიო მასშტაბით და თუნდაც იგივე მიწოდების ჯაჭვები ბევრად უფრო დივერსიფიცირებული ხო, იმიტომ რომ შეერთებულ შტატებთან უკვე შედარებით გაფუჭდა ურთიერთობა და ამის ფონზე ვფიქრობთ, რომ ჩინეთის კომუნისტური პარტია დააპრიორიტეტებს ექსპორტებს, რაც პირდაპირ კონკურენციაში შევა მაგალითად გერმანელ ავტომწარმოებლებთან და ისინი ისედაც მოგიხსენებათ, რომ ძალიან დიდი პრობლემის ქვეშ არიან Volkswagen-ი, Mercedes-ი, BMW, ყველა ძალიან დიდი პრობლემის წინაშეა, განსაკუთრებით ჩინურ ბაზრებზე ისინი ვერ ახერხებენ მანქანების გაყიდვას და ეს კიდე ერთი გამოწვევა იქნება და თავის მხრივ გამოწვევები ვფიქრობ ჩინეთსაც ექნება 2026 წელს, იმიტომ რომ შიდა ბაზარი კვლავ არის ძალიან დეპრესირებული უძრავი ქონების მიმართულებით განსაკუთრებით და სხვათა შორის 2025 წელს ქონდა 5 წლიანი გეგმის წარდგენა ჩინურ კომუნისტურ პარტიას, რომელიც 2030 წლამდე პოლიტიკას აპროგნოზებს და იქ ისაუბრეს, რომ უკვე დრო არის, რომ შიდა მოთხოვნაზეც მათ აქცენტები გააკეთონ, ამიტომ პირდაპირ ველოდებით ფისკალურ და მონეტარულ სტიმულებს. შესაბამისად, ძალიან დიდი პრობლემებია, იმიტომ რომ ამ კვირაში ერთ-ერთ ყველაზე დიდ დეველოპერს უძრავ ეკონომიკის ბაზარზე, მაგალითად ბონდები 80-ზე თუ ივაჭრებოდა ფასი, ახლა 27-ზე არის, ძალიან ჩამოვარდა, იმიტომ რომ შეიქმნა ლიკვიდობის პრობლემები, რომ ვერ დააბრუნებენ ძირითანხასაც კი და გადაიწია ამ ძირითანხის დაბრუნება. ივანში 1 წლით, ოღონდ უპროცენტად იმ ერთ წელში პროცენტს არ გადაუხდიან და თან ეს არის ანუ კომუნისტური პარტიის მიერ სუბსიდირებული კომპანია და ამან ბევრი კითხვის ნიშანი გააჩინა. და ძალიან კაი იყო, რომ ჩვენ პორტფელში, equity-s პორტფელში განსაკუთრებით დიდი 2026 წლის მხრივ დიდი exposure-ი არ გვაქვს მაგალითად real estate-ზე ჩინეთის ETF-ში. კი, ნამდვილად. და ამის მიზეზი გვაქვს, ხო რეალურად საფუძველიც გვაქვს, რომ არ ხდება აღდგენა ამ მიმართულებით, ანუ ყოველ თვიურ ჭრილში რომ შევხედოთ ფასები კლებას განაგზობს და ნუ ჯერ შორია და სწორედ ეს დაპროგნოზა იჩენ რომ საუბრობდი კომუნისტურ პარტიაზე რომ აი როგორ არის იცი რომ აქამდე არ ქონიათ გათვითცნობერებული და გაცხადებული რომ პრობლემა არსებობს და ახლა უკვე ეს განაცხადეს და ეს უკვე დიდი ნაბიჯი არის იმიტომ რომ ცოტა სხვანაირად ხდება რაღაცები და ამიტომ ველოდებით რომ ადგილობრივ მოხმა დონეზე მოხმარებაზე ფისკალური და მონეტარული სტიმული გვექნება და შედეგად ველოდებით რომ ჩინეთი
ეცდება რომ იყოს ძალიან ძლიერი ექსპორტების ბაზარზე და მეტად დაასტიმულიროს ადგილობრივი მოთხოვნა, რის გამოც ვფიქრობთ, რომ ეკონომიკურის და დაახლოებით 5%-მდე კვლავ იქნება, ანუ როგორც მაგალითად გასული 2 წლის განმავლობაში და წელსაც ველოდებით დაახლოებით 4.8-4.9%. ანუ ეს სტრატეგია იუანის ექსპორტი რო ახსენე, იუანის ხელოვნურად გაუფასურებაზე, ესე ვთქვათ, გაგრძელდება. მე ვფიქრობ, რომ გაგრძელდება, მაგრამ ერთი მომენტი არის ის, რომ სი ძინპინს აქვს ამოცანა, რომ დოლარის ჰეგემონია შეარყიოს და ამ ამოცანას სჭირდება მისთვის სამწუხაროდ ცოტა უფრო ძლიერი იუანი ვიდრე ახლა არის. ამიტომ ალბათ აი დამატებით კიდევ ხელოვნურ გაუფასურებას მე არ ველოდები, პირიქით შეიძლება შეჩერდეს ეს პროცესი სწორედ ამ მიზნის გამო, რომ იუანი ახლა ცოტათი უფრო მეტად მყარი უნდა იყოს თუ მიზანი წარმოადგენს დოლარის ჰეგემონიის შერყევას, ხო? შოშერს იენზეც იგივე კი ზუსტად აი მაგაზე როგორც გერმანია აბსოლუტურად უშვებენ და შესაბამისად იაპონიის ცენტრალურ ბანკსაც უნდა შეინარჩუნოს 150-160. ზუსტად და სხვათა შორის მაგაზე უნდა აღვნიშნოთ ისიც იაპონიასთან დაკავშირებით, რომ ახალი პრემიერი ყავს, ხო, რომელიც შინზო აბეს ძველი ეს აბენომიქსის სახელით ცნობილი პრემიერ-მინისტრის მოსწავლედ მიიჩნევა ეს ქალი და ცნობილი ასევე იმით, რომ აქვს ძალიან პრო-ბიზნესური ხედვა და ამერიკასთან აქვს ალიანსი, ხო? კი და სხვათა შორის ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი ხარო ტრამპი შეხვდა ერთმანეთს უწოდეს ახლო მეგობრები ძალიან პოზიტიური და თბილი შეხვედრა იყო და გაფორმდა ხელშეკრულება რომ 500 მილიარდი ხო ისედაც სატარიფო შეთანხმების ნაწილი იყო რომ იაპონიას უნდა დაეხარჯა შეერთებულ შტატებში ინვესტიციის თვალსაზრისით და ასევე გაფორმდა ხელშეკრულება ნახევარგამტარების და იშვიათი მინერალების მიმართულებით და ეს არის ძალიან საინტერესო ტენდენცია 2026 წლისთვის რაზეც მინდოდა ასევე მე ხაზი გამესვა რომ აი ამ ჩინეთთან სტრატეგიული და ასე ვთქვათ დაპირისპირების ფონზე ახლა აშშ ადმინისტრაცია ეძებს მნიშვნელოვანი მიწოდების ჯაჭვები რომ გადაიტანოს მეგობარ ქვეყნებში ალტერნატივებში და ეს ახლა იშვიათი მინერალები არის ხო რასაც ჩინეთზე ნუ ძალიან დიდი ზეგავლენა აქვს ჩინეთს ამაზე და ძალიან ტკივა ეს ადმინისტრაციის კი ზუსტად და სამხრეთ კორეა მათ შორის რომელიც არის გემთმშენებლობაში ძალიან გაწაფული და შეერთებულ შტატებს დიდი ხანია აწუხებს ის ამბავი რომ სოფლიოში ასე ვთქვათ ფაქტობრივად წარმოებული გემების 50% ჩინეთზე მოდის და ამერიკაზე მოდის 0.8 და შედეგად სამხრეთ კორეასთან მაგალითად დაიდო ხელშეკრულება რომელმაც უნდა გაზარდოს ამერიკის შესაძლებლობები ამ მიმართულებით და ამიტომ ვფიქრობთ რომ მათ შორის აი იაპონიაზე რაც ახსენე ახალი პრემიერი და ეს შეთანხმებები შეერთებულ შტატებთან ვფიქრობ რომ იაპონიას თავის მხრივაც ძლიერ ეკონომიკურ ზრდას უქადის ასე ვთქვათ და ვფიქრობ რომ პოზიტიურად ვართ განწყობილები ამ რეგიონის მიმართ ზოგადად ახლო ასე ვთქვათ აღმოსავლეთში განვითარებული ბაზრების მიმართ რა სოციალურ გემთმშენებლობაზე ანუ მნიშვნელოვანი ნაწილია ვაჭრობისაც საერთაშორისო, იმიტომ რომ რაც უფრო მაგალითად ჩრდილოეთის სხვა ნაკლებად იყინება, მაგალითად ტრამპმა ფინეთთანაც დადო ხელშეკრულება, რომ ყინულმჭრელების მშენებლობა დაიწყოს, იმიტომ რომ ფინელები ცნობილი არიან კაი ყინულმჭრელებით და რომ დაიწყოს ამერიკაში სამის წარმოება. კი, იმიტომ რომ რუსეთია საკმაოდ ძლიერი მაგ მიმართულებით, ხო? ზუსტად იგი. ანუ ეს ტენდენცია გაგრძელდება, რომ სტრატეგიული პარტნიორობები გაფორმდეს ჩინეთის და თქვა რუსეთისგან, ჩინეთისგან გვერდის ავლით და ვფიქრობ, რომ ეს წაადგება სწორედ ამ ქვეყნებს, რომლებზეც ჩვენ ვისაუბრეთ. მე მგონი ვფიქრობ, რომ მაკროეკონომიკური ხედვები მეტნაკლებად ასე ვთქვათ მოვილიეთ და ალბათ ჯობია ხარ რომ ნიკოლოზ აი შენთან გადმოვალ რა არის ის ძირითადი საინვესტიციო თემები რაც დავაიდენტიფიცირეთ 2026 წლისთვის რასაც ველოდებით და შემდეგ ალბათ ვისაუბროთ უკვე აქციების ბაზარზე რა ხედვები გვაქვს მათი გავლენა როგორი იქნება და ჩვენ რის მიმართ ვართ უფრო პოზიტიურად ან უფრო ნეგატიურად განწყობილები მათი 20-26 წელს რეალურად უყურებთ სამ ძირითად თემას ეს არის პირველ რიგში რასაც პასუხი გაეცა ალბათ რეპორტში და დაწუნებით შემიძლია თქვა რომ გაეცა ეს არის ვირტუალური ხელოვნური ინტელექტის ბუშში ბაბლში ხო ეგრეთ წოდებულ AI ბაბლში მეორე მთავარი თემა ეს არის სტრატეგიული დამოუკიდებლობა და მესამე მთავარი თემა არის ის თუ როგორი გაურკვეველი ფონიც გვაქვს ბაზარზე თუნდაც აი იმის შემდგომ რაც ტრამპი მოვიდა ესე ვთქვათ ამერიკაში ამ ყველაფრისგან ესე ვთქვათ როგორ უნდა დაიზღვიო თავი როგორც იცით ანუ ჩვენ როდესაც პროცესი რო ავწერო ესე ვთქვათ ამ რეპორტის წერის როგორია რეალურად ჩვენ ვემზადებით ხოლმე ყოველ 6 თვეში ერთხელ ვწერთ ამ რეპორტს და ვემზადებით ესე ვთქვათ ვიყალიბებთ რა გარკვეულ ხედვებს თითოეულ ასეთ კლასზე, თითოეულ თემაზე, რომ შემდგომი 6 თვის განმავლობაში ჩვენ ესე ვთქვათ გარკვეული ტრაექტორია გქონდეს და ჩამოყალიბებული გქონდეს გარკვეული ხედვები საკითხებზე. რეალურად ეხა 20-26 წელს ამ სამ თემას უყურებთ და მოდი პირველად დავიწყოთ, ეს არის
ხელოვნური ინტელექტის ეგრეთ წოდებული ბუშტი და მან რა ვიცი შემიძლია პირველ რიგში რაც შემიძლია გავაკეთო ეს არის რომ .com ბალს შევადარო და ეს სიტუაცია ეს არის მე მგონი პერიოდი რომელიც 90-იანებში ძალიან ბევრი .com იმიტომ რომ ბევრი კომპანია აი სრულად ტყუილად შექმნა ვებსაიტები რომ განსაკუთრებით პატარა კომპანიებმა რომ გაწევრიანებული იყვნენ ამ ინტერნეტ ბუმში კი და ამ პერიოდშიც იყო მსგავსი ყველა AI based არის ყველა ხო მაგრამ ანუ რეალურად ეხა აი თავის გავსება ალბათ რაც არის დღევანდელ სიტუაციასა და .com ბაბლის სიტუაციას შორის ეს არის რომ ამ ტექნოლოგიის მომგებიანობა არ არის მაინც დადასტურებული ანუ დღეს რა კაპიტალური დანახარჯებიც გაიწევა კომპანიების მხრიდან იდება ისე ტექნოლოგიებში რომ მომგებიანობა საერთოდაც ესე თქვა ეჭვის ქვეშ დგას ხო ან მაგალითისთვის ახლა ხელოვნურ ინტელექტს adoption-ი ეგრეთ წოდებული ათვისება სხვა კომპანიების მხრიდან აქვს დაახლოებით 10%. ანუ შეიძლება ითქვას რომ ჯერ ისევ საწყის ეტაპზეა რა და ისევ აი და ეს კომპანიებიც მათ შორის არ არიან შესული მონეტიზაციის ფაზაში, ანუ ის რომ მაგალითად ხელოვნურ ინტელექტს აინტეგრირებენ თავიანთ ბიზნესებში, რეალური ნიშნები რაღაც შემოსავლებში, რიცხობრივ ფინანსებში არ ჩანს რა და სწორედ ეს არის რომ ამ ტექნოლოგიის მომგებიანობა არაა დადასტურებული. თუმცა ერთი მთავარი რაღაცა რაც შეგვიძლია ვთქვათ არის ის რომ იმ პერიოდში როდესაც ის კომპანიები კაპიტალურ დანახარჯებს წევნდნენ, ეს ძირითადი ნაწილი იყო მოზიდული საგარეო რესურსიდან, რაც შეასრულა სესხის სახით. თუმცა ეხლანდელი სიტუაცია ბევრად განსხვავებულია, იმიტომ რომ ძირითად კომპანიებს, ძირითად ტექნოლოგიურ კომპანიებს გააჩნიათ დიდი cash რეზერვები და რა ვიცი, ანუ ძალიან უსაფრთხოდ დებენ აი ამ თანხებს ამ ტექნოლოგიების განვითარებაში, მათ შორის ესე ვთქვათ R&D-ში და შემდგომ რა და კვლევებში კი და აი რა ვიცი 10 პროექტს თუ ესე ვთქვათ ეხა უძღვებიან, იკვლევენ და ესე ვთქვათ აუვითარებენ გარკვეულ პროდუქტს, იქიდან 1-2-იც რო ესე ვთქვათ ილოჩება და ეშვება, ამათ ძალიან სერიოზული ეფექტი აქვს ну შემოსავლაზე და უფრო მეტად ექნება ჩვენ უყურებთ ესე ვთქვათ როგორც forward ანუ მომავალში რა ეფექტი ექნება და რამდენად მოახდინენ ესე ვთქვათ ამ მოდელების ხელოვნური ინტელექტის მოდელების ინტეგრაციას სხვა ბიზნესები რა, მაგრამ ასევე მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი რითიც გავს .com-ს ეს არის ნუ ძალიან გაზრდილია ბაზარზე ციკლური შეთანხმებები და ციკლურ შეთანხმებებში გულისხმობს შემდეგ რამეს რომ აი ძალიან არის დამოკიდებული პარტნიორობები ერთმანეთთან და ყიდიან რაღაც შეიძლება ითქვას რომ ну ამით ნაწილობრივ იბერებიან კიდევაც ანუ და ამაში გულისხმობს შემდეგ რამეს რომ მაგალითისთვის რა ვიცი ხა OpenAI და Nvidia რაღაც 100 მილიარდიან პარტნერშიპს დებენ მე ესე ვთქვათ აქეთ OpenAI მიდის და Oracle-თან დებს 300 მილიარდიან პარტნერშიპს რაღაც data center-ების გაფართოების მიზნით და მე ისე Oracle მოდის და Nvidia-ს გაკიდულობს ამ აღჭურვილობას რითიც უნდა გააფართოს ეს data center-ები. ანუ ესეთი გაჭრები მუდმივად არსებობს რეალურად ბიჟაზე, მაგრამ ეხლა პერიოდში ბევრად უფრო გააქტიურებულია არა მარტო კომპანიები არიან ამაში ჩართულები, არამედ სუვერენულ დონეზეც კი არის წინ წამოწეული ეს საკითხი მათ შორის ეხლა ამერიკაც რა ვიცი, ანუ ინტელში ტრამპის ადმინისტრაციამ გადაწყვეტა. კი ბატონო, ინტელში დაახლოებით 10-15% იქიდან ინტელის ესე ვთქვათ აქციებისა. ამის გარდა ძალიან გაუმართლა ამ AI-ის ბუმის ფაზას, რომ დაემთხვა განაკვეთების შემცირებას, იმიტომ რომ როგორც შენახსენე, ფრაქტული იქნებოდა იმის ეგრეთ წოდებული გამართლება ან გაპროვება, რომ ამდენი ფასი გაგეხადა ნაკლებ შემოსავალზე და მაღალ კაპექსებზე, რომელიც ჯერ ასახული არ არის პირდაპირ ესე რევენიუში და შემოსავლებში. კი, ნამდვილად მაგრამ გონია რომ ეხლა მაინც ისეთ სიტუაციაშია რომ კიდევ უფრო ძვირი უჯდება ამათ დაფინანსება. გონია რომ აი შემდგომ წლებში თუ საბრძოლო განაკვეთები ქვემო წამოვა, ბევრად უფრო უკეთესად და უფრო ისე თავისუფლად იგზავნენ ეს კომპანიები თავს, ვიდრე აქამდე. მიუხედავად იმისა, რომ სესხის წილი ამ პროექტების დაფინანსებაში ძალიან მცირედია მაინც. იმიტომ რომ უნდა ხალხს რომ ანუ ინვესტორები ყავს, რომლებიც მზად არიან, რომ კაპიტალ დაბანდება განახორციელონ. ახლა სესხი არ მაგ შემთხვევაში ჭირდება თუ სხვა ფულს არავინ გაძლევს და შენ მიდიხარ რაღაც ორგანოსთან, რომელიც ვალს გაძლევს, მაგრამ იმდენად დიდი არის ახლა არ ვიცი ჰაიპი თქვა თუ რა უნდა სიტყვა გამოვიყენო, მაგრამ იმდენად დიდი არის ეს ინტერესი, ზუსტად გიგანტური და ესეთი იმედის მომცემი AI კომპანიების მიმართ, რომ ხალხი ძალიან დიდი ინვესტორებს გულისხმობს, ინსტიტუციური ინვესტორებსაც, რიტეილ, ანუ საცალო ინვესტორებსაც, რომ ინტერესი ძალიან დიდი არის. ფულის მოზიდვის პრობლემას მე ვერ ხედავ ამ კომპანიებში. ზოგადად ისედაც ამ ბოლო წლებში ძალიან გაზრდილი არის საცალო ინვესტორების ასე ვთქვათ წილი ამ გლობალურ ვაჭრობაში რა აქციებში. და ამანაც ნუ მნიშვნელოვანი გავლენა იქონია, იმიტომ რომ ეს მომენტუმ ვაჭრობა ანუ რა ტემპირას დაჭერილი აქვს თუნდაც პრე-პროფიტ ანუ მოგებამდე AI კომპანიებს. მოკლედ აქციის ფასი მნიშვნელოვნად გაზრდილია, იმიტომ რომ
ამ retail-ს დიდი იმედები აქვს AI ახალი ტექნოლოგიაა და ამიტაც რეალურად ამიტომ წამოვიდა ხო საბოლოო ჯამში იმას საუბარი რომ ვარ თუ არა ბალბში და ამდენად გავს ეს .com-ს და ასე შემდეგ. და ეს მაგაზინი კიდევ უფრო ზუსტად ეგ მინდოდა მეკითხა რომ მე მგონი თავარი განმასხვავებელი რაც გვაქვს რომ ანუ ეს კომპანიები სერიოზულად მოგებას რომ წერენ ესეც უნდა ვთქვათ ხო ანუ განსხვავებული აი მაგალითად Google-ი არის ბოლო დროს უკვე ძალიან პოპულარული გახდა მით უმეტეს ეს ახალი ძალიან მაგარი Gemini-ის მოდელიც გამოუშვეს რომ გაუყურებ ბოლო Gemini ხო მე პირადად შევაფასე როგორც ალბათ ყველაზე კარგი მოდელი რასთანაც მითანამშრომლია ხო ამდა მგონია სხვაებიც და რა ამყარებს ახლა ხო ხარჯავს ფულს აკეთებს AI-ს მაგრამ უყურებ და კვარტალ შედეგებზე გიჩვენებენ რომ თავის ტრადიციული შემოსავლის წყარო რაც არის ნუ search-ი online-ი და სხვა ნუ სარეკლამო ბიზნესი ძალიან დიდ ფულს წერს ხო და ამით რეალურად ამით აფინანსებს იმას და ხედავ რომ არც სახიფათოა საბოლოო ჯამში. ანუ შენ ფაქტობრივად შეიძლება ჰაიპი არსებობს და ეხლა მე მგონი ნიკოლას მაგას ამბობდა რომ გავს ხო იმითი რომ ნუ რაღაც არცეუს ციკლური ისინიც არცეუს დიდი ინტერესის და ჰაიპის და ამით მოგვაგონებს რომ ბაბლში ვართ მაგრამ ბაბლის შინაარსი ეხლა ცოტა ეკონომიკურადაც შემოვიტან რომ ბაბლის შინაარსი არის როდესაც უსაფუძვლოდ ხდება ფასების ინფლაცია ხო ანუ რომ იზრდება ამის უკან არაფერი არ დგას და სწორედ მაგას ამბობ მე მგონი შენს რომ დგას ამის უკან ძალიან დიდი მილიარდო ასობით მილიარდობის შემოსავლები ჩვენი ხედვა საბოლოო ჯამში ეგ არის რომ აი ესეთი კომპანიებში ინვესტიცია უფრო გამართლებულია როგორც არის ისე Google-ს გავიმეორებ რომ ძალიან ამყარებს მოკლედ თავისი ტრადიციული ბიზნესი ამ AI ინვესტიციებს და ძალიან მოკლედ AI-ზე თუ გინდა რომ კონდეს exposure-ი ალბათ ესეთი კომპანიებია ის სადაც ინვესტიცია უნდა გააკეთო ალბათ ყველაზე მეტად რაც ვაღუჩით არის ის რომ აი ვალუაცია უნდა შევადაროთ რა მაშინ ამდენად გაბერილი იყო კომპანიების ვალუაციები და ეხლა რა მარტივად რო თქვა რაღაც სხვა რეიშიოების მიხედვით P იქნება ეს თუ EV-ები და თუ ასე შემდგომ ეხლა თითქმის აი არ ვიცი იმის ნახევარი ვალუაცია რეიშიოების მიხედვით ვიდრე მაშინ იყო და მათ შორის რა ვიცი ეხლა მაშინ free cash-ის ანუ CAPEX-ი free cash-ის დაახლოებით 70% იყო რაც იდებოდა ეს ტექნოლოგიებში და ეხლა თითქმის 40-30% ანუ კიდევ აქვს ამ კომპანიებს იმის რესურსი რომ აი არ ვიცი ანუ ნებისმიერ რამე თუ ესე თქვა წარუმატებლად გამოვუვათ მაქსიმალურად ანუ იბრძოლონ იმისთვის რომ თავიანთ დასახელმიზნეს მიაღწიონ ჯერჯერობით ამის რესურსი აქვთ რა მაინც რა მაგრამ აი მე ნიკას დავეთანხმებ იმაში რომ ანუ ჩვენი აზრით მაინც 20-26 წელს ნუ შედარებით ფრთხილად შეგვიძლია ვიყოთ და ეს სიფრთხილე გამოიხადება იმაში რომ არის აუცილებელი ეგრევე ანუ Nvidia-ს ან რომელიმე ანუ ისეთ კომპანიაზე გავაკეთოთ exposure რომელიც პირდაპირ არის დამოკიდებული ხელოვნური ინტელექტისგან ესე ვთქვათ მოთხოვნაზე ხო ჩვენ უფრო მეტად უყურებთ ისეთ კომპანიებს რომელთა ძირითადი ბიზნეს ხაზი არ არის ხელოვნური ინტელექტი და რა მათ შორის ეგეთი კომპანიაა Adobe, HubSpot-ი, Salesforce ასე შემდეგ რა რომლებიც ესე ვთქვათ აინტეგრირებენ ხელოვნურ ინტელექტს თავიანთ ბიზნესში და უფრო მეტი ეფექტურობა შემოაქვს და რეალურად ანუ შემდგომი ფაზა რაც იქნება და ეს მოლოდინიც გვაქვს ეს არის რომ ანუ რეალური ბიზნესები დაიწყებენ ხელოვნური ინტელექტის დახმარებით ფული შოვნას ხო და რა ვიცი ანუ სწორედ ამიტომაც ეს კომპანიები მიგოჩნია ერთ-ერთ თავარ ბენეფიციარად რა ეხლა შემდგომ თემაზე რომ გადავიდეთ ერთ შეგეკითხები სანამ გადახვალ იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო რაც ამბობდით რომ მე მგონი საბოლოო ჯამში ესე იგი იმაზე ვთანხმდებით რომ მიუხედავად იმისა რომ გავს რაღაც მოგვაგონებს იმ ბაბს რაც 90-იანებში ჰქონდა თავარი განმასხვავებელი ის არის რომ ეს კომპანიები რომლებიც ხშირად მოიხსენებენ ხო რა ვიცი თუნდაც Google-ი თუნდაც Meta და თუნდაც სხვაები ხო რაც არის ანუ არსებობენ დივერსიფიცირებული შემოსავლის წყაროები ძლიერი შემოსავლის წყაროებით და ამ კომპანიების არ ემუქრებათ ის საფრთხე რომ უსაფუძვლოდ იზრდება ხო მართლაც რაღაც გვარად აი ბჭყალებში იმსახურებენ ამ ჰაიპს შეიძლება ეს კი რავი Nvidia როგორც რაღაც 4 ტრილიონი კომპანია ისეთ კვარტალ შედეგებს ძლებს როგორც სტარტაპი რა აი არ წარმოუდგენელია double ანუ ორ ნიშნა მაღალ ნიშნა ანუ პროცენტული მაჩვენებლით რომ იზრდებოდა შემოსავლები როცა კომპანიის მარკეტ კაპიტალიზაცია არის არ ვიცი 4 ტრილიონზე მეტი. ხო, ამიტომ ვფიქრობთ ალბათ რომ მაინც სიფრთხილე გმართებს, მაგრამ ბაბლი არ არის ის, რომ Nvidia-ს აქვს ძალიან მან ალბათ უფრო მეტად რაც უნდა შემოვიდანოთ არის ის, რომ ხო არ მოხდება, აი, რასაც უძახით ნატურალიზაცია, ანუ უფრო ესე თქვა ბაზრის წილს ხო არ წაართმევს Nvidia სხვა კომპანიები რა, ანუ უფრო მეტად ხო არ მოხდება, ეგრეთ წოდებული რა ვიცი, ანუ ამ ბაზრის წილის გახლეჩო ხო განაწილება. ანუ სავარაუდოდ კონკურენცია უფრო მეტად გაიზრდება, რაც სავარაუდოდ Nvidia-ს უფრო მეტად უბიძგებს, რომ კიდევ უფრო მეტად განავითაროს თავის მოდელები, მაგრამ გონია რომ გრძელვადაში მაინც ეგ უფრო მეტად ცოტა ისეთი დაშვება
ისე აბსტრაქტული, მაგრამ ეგრე ხდება ხოლმე, რომ რა ძირითადად რა ვიცი, სხვა კონკურენტებიც აუწყობენ ხოლმე ფეხს და რა ვიცი, მე ეს მარკეტში არის შედარებით იქოს ხოლმე რა. და ერთ რაღაცას დავამატებ, რომ წინა ბაბლებში შეიძლება იმითაც არ გავდოს, რომ ინვესტორები ახლა პირდაპირ აქტიურად იცავენ უკვე თავს, მაგალითად, ანუ leverage და data center-ების და Oracle-ს credit default swap-ები გაიზარდა, რომელიც ანუ იდეაში არის ყიდვა დაზღვევის იმიტომ რომ კომპანია გაკოტრდეს, რომ default-ი მოხდა. და სხვათა შორის მაგაზე გამახსენდა ერთი ძალიან კარგი სტატია, რომელსაც ესეც სახელი ერქვა, რომ როგორ ვართ ბაბლში, თუ ყველანი ვლაპარაკობთ იმაზე, რომ შეიძლება ბაბლში ვიყოთ. მე მგონია, რომ ეგ თემა რეალურად აი ნოემბრის თვეში გახდა ყველაზე მეტად აქტუალური, ოქტომბერ-ნოემბრის თვეში, მაშინ როდესაც რა ვიცი, აი მაიკლ ბერიმ ეს high beta ესე თქვა აქციები გაშორდა, როგორც არის Nvidia, Palantir და რეალურად აი შემოიტანა ის განცდა ბაზარზე, რომ აი რაღაცა რისკს ხედავდა ისეც შეიძლება ჩვენ არ ხედავთ და სავარაუდოდ ეგ იყო რა, ანუ რის გამოც მე აიყოლია ესე თქვა სხვა ინვესტორებმა და მაგიტომაც იყო რომ პატარა დაგმოსვლა ნახეთ, მაგ პერიოდში თან დაემთხვა მაგას რომ დეკემბრის საბრძოლო განაკვეთებზე შეიძლება ვთქვი მაგაზეს ალბათობა დაიკლო, თითქმის რაღაც აი coin flip-ის ალბათობამდე ჩამოვიდა 50-50-ზე, თუმცა ეხლა რა ვიცი, ბოლო 1-2 კვირა რასაც ვაგულდებით, დაუბრუნდა და თითქმის 107%-ია ველოდებით რომ ისევ გაიზარდებს. ხო, მოსალოდნელი რომ 107%-ში გულისხმობ იმას, რომ ანუ 100%, 107% ნიშნავს შემდეგ რამეს, რომ თუ ანუ მოგეთ მოსალოდნელია 25 ბიფსიანი შემცირება და ის 7% კიდე არის იმის ალბათობა, რომ დამატებით კიდე 25%-იანი შემცირებას კიდე რა ალბათობა აქვს რა. რო იყოს 200%, სავარაუდოდ იქნებოდა 50-იანი შემცირება. ძალიან ალბათ იქნება 25. არა, ხო, აქ მოლოდინები 50-ზე ნამდვილად არ არის, პირდაპირ ვიტყვი მაგას, რომ 25-ზე ვსაუბრობ. კარგი, მე მგონი რისკი გავეცით რაღაც გვარად პასუხი. რთულია ესეთ კითხვას პასუხი გასცე, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენი პასუხი მე მგონი შეიძლება ესე შეჯამდეს, რომ ჩვენ გვართ კონკრეტული კომპანიების მიმართ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილები, უბრალოდ სიფრთხილით უნდა მივუდგეთ ამ საკითხს. ნუ შემდგომი თემა ალბათ, ნუ რაც უნდა განვიხილოთ, ეს არის სტრატეგიული დამოუკიდებლობა, რაც რეალურად ძალიან აქტუალური გახდა ტრამპის მოსვლის შემდეგ ამერიკაში, იმიტომ რომ შე როგორც ახსენე, ნუ ადგილობრივ ინდუსტრიებს ძალიან ადგილობრივი ინდუსტრიების გაძლიერება დაიწყო სერიოზულად, ინდუსტრიალიზაცია, რაც აი ჩემი პირადი აზრით ეკონომიკურად ცოტა აი არ ვიცი, არასწორი მგონია მე პირადად, არ ვიცი, როცა ამერიკა ტექნოლოგიურ ჰაბად შეიძლება რომ ჩაითვალოს, რატომ უნდა აიღო ის პასუხისმგებლობა, ხო? აი არ მესმის რატომ უნდა ჩადო მაგ ხელა დანახარჯები იმაში, რასაც ბევრად უფრო იაფად აგეთ ჩინეთში, ინდოეთში, უფრო მეტად და რა ვიცი, კამბოჯაში, თუნდაც უფრო მეტად იაფად გააკეთებ, ხო? ანუ ისინი გადიან მასშტაბის ეკონომიაზე და ამ შემდგომ და ერთი ერთეული წარმოება ბევრად უფრო იაფი უჯება, ხო? 100%. რაც სავარაუდოდ ეხლა არ ვიცი, ტრამპი წავა, სხვა მოვა, იმას რა ხედვა ექნება ერთმა უწყის, მაგრამ ანუ ის კაპიტალური დანახარჯი რაც იქნება გაწეული, შეიძლება ჩაითვალოს ტყუილადაც იყოს, ხო? და სავარაუდოდ მე ეს არის ყველაზე ნუ რეალურად უბიზგებს ბიზნესებს, რომ თავიანთი ძირითადი ტრაექტორია რაც აქვს, თან მაგისტრალური ხაზი, ხედვა შეიცვალონ და ნუ გადმოერთონ ამერიკაზე და გადმოიტანონ ეს მიწოდების ჯაჭვები ამერიკაში, ხო? რაც რა ვიცი, ცოტა აბსურდი მგონია, თუმცა ამას ეს ევროპასაც, მათ შორის ჩინეთსაც არ დაჩენია ასე თქვა ყურადღების ნაკლებობის ქვეშ და მათაც დაიწყეს ეგეთი ისეთი განწყობილების მიღება, რომ შედარებით ნაკლებად დამოკიდებული იყვნენ ამ საგარეო რესურსებზე და სწორედ ეს აი სტრატეგიული დამოუკიდებლობა მაგიტომაც დავახვით ამ თემას, რომ ეს ნიშნავს, რომ ნაკლებად, ანუ მაქსიმალური ცდილობა ქვეყნების მხრიდან, რომ შეიმცირონ დამოკიდებულება საგარეო რესურსებზე. მაგალითად, ახლა ამერიკაში, ანუ ერთ-ერთი ყველაზე ამერიკაში რასაც უყურებთ, არის ორი ძირითადი მიმართულება, ეს არის კოსმოსის სატელიტები და მეორე მიმართულება არის ენერგო, ესე ვთქვათ, უზრუნველყოფა და ენერგო უზრუნველყოფის მხრივ ჩვენ უყურებთ, რომ ნუ ძალიან სერიოზული პრობლემაა და რადგან ესე ვითარდება ხელოვნური ინტელექტი და ტექნოლოგიური კომპანიები, მათ აუცილებლად ჭირდებათ და დაჭირდებათ კიდევ უფრო მეტი ენერგია და საჭირო იქნება აქ რაღაცა გარკვეული თუნდაც პოლიტიკური უსაფრთხოება, ანუ ისე უსაფრთხოების განცდა, რომ ანუ სახელმწიფო როგორც ასეთი ფიქრობს ენერგო უზრუნველყოფაზე, ხო? ანუ ამას რეალური პრობლემა დაგიქვავს. არასდროს აღმოჩნდეს ქვეყანა ისეთ ვითარებაში, როგორც გერმანია აღმოჩნდა და თურმე, ხო, რუსული გაზის იქით თურმე წასასვლელი არ აქვს და რუსეთი კიდე იწყებს ომს მის გვერდით. კი ბატონო, და ნუ ამის ერთ-ერთი ალტერნატივა და რაც არის გამოსავალი, რაც მოიფიქრეს არის ის, რომ ეს მცირე მოდულარული რეაქტორები, რაც არის ეგრეთ წოდებული პატარა ატომური სადგურები, ნუ რითი განსხვავდება მოდი პირველი შეესახსნათ, ანუ ატომური რეაქტორების სადგურების შენებას უნდა რა ვიცი
დეკადები. შემთხვევაში შეიძლება 10-15 და 20 წელის გაგრძელდეს მარტო მშენებლობა. კი ბატონო, დაახლოებით 3-5 წელი ჭირდება ამ პატარა small modular რეაქტორის აშენებას, რომელიც იდგმება პირდაპირ მონაცემთა ცენტრის გვერდით და ამ მონაცემთა ცენტრს აქვს ძალიან ისეთი შედარებით, ხო, როგორ თქვა, შედარებით იაფი მათ შორის უწყვეტ ენერგიაზე, ენერგიის მიწოდებაზე, ესე თქვა, რაღაც შეიძლება ითქვას ალბათ, რომ ასე უფრო პატარა ვერსია ძალიან გიგანტური გენერატორის, რომელიც თავის საქმეს თან ბევრად უფრო უსაფრთხოა, რა, ანუ მეორე ჩერნობილის ქვეყნებმა ძალიან ნეგატიურად დაიწყეს ყურება, თუნდაც იგივე ფუკუშიმას შემდეგ ჩერნობილი ხო რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, მე მგონი ეს კარგია, რომ პოზიტიურად გახდის. კი და რა ვიცი, ამერიკის შეერთებული ერთ-ერთი მთავარი ინიციატივა არის, რომ შეერთებული შტატების ინიციატივა არის რომ დაახლოებით 10 ასეთი რეაქტორი ააშენოს 2035 წლამდე და ამაში დაახლოებით კამეკო იქნება ჩართული ესეთი კომპანია, რომელთანაც 80 მილიარდიანი პარტნიორობა დაიწყო და ძალიან პოზიტიური ძალიან გადადა ამაქციის ფასი შეთანხმებაზე ნიუსი რო გამოვიდა. ნუ აქეთ ხარეს კიდე შენახსენე ერთი დიდი ლამაზი კანონ პროექტი და ამიტომ უყურებთ ჩვენ კოსმოსს და სატელიტურ სისტემებს და ნუ რეალურად ეხა ბოლო 1-2 წელს რო შეხელო ძალიან წამოიწია ამ თემამ, ხო? ანუ ყველა ფიქრობს რომ ანუ რეალურად ეხა მართლა რო უყურებთ თავარი ომის ადმიდის რომ გაგრძელდება სავარაუდოდ ზემოთ, ბევრად უფრო ზემოთ, ხო? და ნუ ეს იყო რეალური მაგალითი რომ აი მაგალითად დრონები, რა ვიცი, აღარავინ ტანკებს იყენებდნენ, მაგრამ ეხა უფრო მეტად იყო ჩართული აქ დრონები. ბაჟეთ გავამყარებ შენს პოზიციას იმითი რომ ახლა საუბარი იმაზე რომ უკრაინას შედარებით უფრო სუსტად გამოიყურება ვიდრე აქამდე იმითაც არის რომ რუსეთმა აითვისა ძალიან კარგად ის დრონების შეტევა რაც უკრაინამ თავის დროზე დაიწყო და ანუ ყველაფერს ეგწყვეტს. რეალურად საკმაოდ ეფექტურიც არის რა, ეხლა რომ შევხვდეთ 300-ჯერ მეტი ზიანის მიდან შეუძლია დრონები ვიდრე ღირს, ანუ cost benefit analysis მიხედვით ესე გამოდის რა. ეხლა თალ თემას რო არავსეთ, ნუ ამერიკაში ესე თქვა უყურებთ კოსმოსს და სატელიტებს და ერთი დიდი ლამაზი კანონ პროექტის ქვეშ ძალიან დიდი რესურსი გამოიყო ამ სფეროს განვითარების მიმართულებით. რაც შეეხება ევროპას, ევროპაში სამი ძირითადი მიმართულება რასაც უყურებთ, პირველი არის ნუ აქაც ენერგოქსელის განახლება, იმიტომ რომ დაახლოებით ევროპის 55% ენერგიისა შემოდის კონტინენტის გარედან, რაც ანუ ძალიან კატასტროფული შედეგია და სერიოზული ენერგოდეფიციტის შედეგია და ენერგოქსელიც მათ შორის არის მთელ დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე ძველი, დაახლოებით 50 წლიანი დაძველების ენერგოქსელი აქ და ამის ნატოს ერთ-ერთი მთავარი ინიციატივაა რომ ამის მოდერნიზაციაში ძალიან დიდი რესურსი ჩაიდოს და რაღაც ვალუაციურ დონეზეც რო ვთქვათ 20-24 წელს მაგალითისთვის ევროპის კომუნალური სერვისების სექტორი გაიზარდა დაახლოებით 20%-ით, ხო? ევროპის არა ამერიკის, ხოლო ევროპის შემცირდა დაახლოებით 5%-ით. ამან სერიოზული დაშორება, ეგრეთ წოდებული divergence შექმნა ამ ორი სექტორის, უბრალოდ ამ ორი კონტინენტის განვითარების იმას გულისხმობ. კი ბატონო და სპილენძის და ურანის ნედლეულის მოთხოვნაშიც აისახა ელექტროენერგიის თავისთავად აი P ratio-ზე რო ვთქვა, რა ვიცი ხა დაახლოებით 16-ზე ივაჭრება ამერიკაში ეს utility სექტორი, ხოლო ევროპაში კი დაახლოებით 11.5-ზე რა და აქამდე ნუ ფაქტობრივად ძალიან იშვიათად გვაქვს ესეთი მომენტი ისტორიაში რომ ამ ხელა დაშორება ყოფილიყო ამ ორ სექტორს შორის. მიუხედავად იმისა, რომ ეხლა ევროპაში ერთ-ერთი თავი მიმართულება არის თავდაცვა, ხო? და თავდაცვას აუცილებლად ჭირდება ენერგოუზრუნველყოფა ძალიან სერიოზულ დონეზე რა. და აი ბარემ მაგ თემაზე რომ გადავიდე, მეორე მიმართულება რაც უყურებთ ეს არის თავდაცვა და ასევე ნატოს ერთ-ერთი თავი მოტივი არის ის, რომ სერიოზულად გაზარდონ ნატოს შემოვალმა ქვეყნებმა დანახარჯები 3.5%-მდე უნდა გაზარდონ 2025 წლამდე თავიანთი GDP-ს დამიმართებით სამხედროს ხარჯიანობა. და ნუ რაც რეალურად ეხა უბიძგებს ისეთ ქვეყნებს, როგორც არის ძირითადად ნუ აღმოსავლეთ ევროპა, უბრალოდ დასავლეთ ევროპა, დასავლეთ ჩრდილოეთ ევროპა, ერთადერთი ქვეყანა, რომელიც აი ამ ახალ ვალდებულებას ასრულებს, ეს არის პოლონეთი. და რეალურად ეხა ეს თანხები რო გამოიყოფა 25 წლამდე რომელი ორი კომპანია იქნება ესე თქვა მთავარი ბენეფიციარი, რასაც უყურებთ ეს არის რენკი და რაინმეტალი, იმიტომ რომ ამ გამოყოფილი თანხების დაახლოებით 52% გარკვეული ესე თქვა სტატისტიკის მიხედვით, რაც წავიკითხე, დარჩება ევროპაში და ევროპულ ადგილობრივი თავდაცვის
კომპანიები ესე ვთქვათ შეიწოვენ ამ თანხებს და ამით როგორც პროდუქტზე მოთხოვნის მიმართულებით, ისე რეგიონულ გადაცინების მიმართულებით ყველაზე დიდი ბენეფიციარები რენკი და რაიმეტალი იქნებიან რა. ეს არის 2026-2027 წლის ხედვა. და მესამე მთავარი მიმართულება ევროპაში რაც უყურებთ, ეს არის სატელიტური სისტემების განვითარება, იმიტომ რომ რეალურად მართლა შეიქმნა ისეთი მომენტი ჩვენს რეალურ ეპოქაში, რომ აი Starlink-ი რო ჩაგვიტიშონ, ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი ხედვა ეს იყო, რა უნდა გქონდეს ჩვენი სუვერენული სისტემა, რომ უზრუნველყოთ ამ ალტერნატიულ განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ილონ მასკის მიმართ არ არის ევროპა მაინც პოზიტიურად განწყობილი და არის პირიქით. კი, და აი მაგის გამო დაიწყეს დაახლოებით 11 მილიარდ ევროიანი ახალი პროექტი, რომელსაც IRS-2 დაარქვეს. ევროკავშირი არის შემოსული დაახლოებით 56% ინვესტიციით ამ პროექტში. დანარჩენი წილი დაახლოებით 20% დაახლოებით არის გადანაწილებული ორ ტელეკომ კომპანიაზე. ეს კომპანიებია Eutelstat, ფრანგული კომპანია და SES, ლუქსემბურგული კომპანია. ჩვენი აზრით, ძალიან ბოლო გასული 5 წლის განმავლობაში, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მცირდებოდა ამ კომპანიის აქციების ფასები. ერთი მთავარი ძირითადი მიზეზი ალბათ რაც შეიძლება იყოს არის ის, რომ ტელევიზორს აღარავინ აღარ უყურებს რა, ძალიან მცირედი რაოდენობა დარჩა და ძალიან შემცირდა მოთხოვნა ტელევიზორით მიწოდებულ ესე ვთქვათ პროდუქტებზე. ამიტომაც ამათმა ცოტა გეზი შეიცვალეს, ტრაექტორია შეიცვალეს და თავიანთი სისტემა გადააწყვეს ისე, რომ აი უფრო მეტად რაღაცა ეს სატელიტურ სისტემებს ავითარებენ. ეს პირდაპირ კონკურენტია Starlink-ის, ხო? კი, პირდაპირ კონკურენტი შეიძლება ჩაითვალოს. შენ რაიმეტალის ახსენე, ოღონდ კიდე გვაქვს კომპანიები, რომლებიც შეიძლება საფონდო ბირჟაზე არ იყოს განთავსებული და მარტო ობლიგაციების ბაზარზე იყოს, მაგალითად როგორიცაა ჩეხოსლოვაკური ჯგუფი, რომელიც მნიშვნელოვანია ამ ტრენდში თავდაცვის ხარჯების ტრენდში, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი კომპანია კაი ფინანსებით, რომელიც აწარმოებს არა მხოლოდ ნატოს დონის აღჭურვილობას, არამედ ცოტა ძველი საბჭოთა, ან კონკრეტულად ლოკალური წარმოების აღჭურვილობას, რომელიც ბევრ ქვეყანას სჭირდება რაიმე ისეთი სიტუაცია და რეალურად ინვესტორს შეუძლია რომ ექსპოზიცია ქონდეს ობლიგაციის დოზარისთან. არა მარტო თან IPO-ს აპირებს როგორც ვიცი. ხო, ეს ძალიან საინტერესო იქნება. შენც ახსენე ამ equity-ის ბაზრის ზრდის როგორ განსხვავდებოდა ევროზონა და ამერიკა. და მაგალითად ახალი განთავსებები IPO-ები ევროპაში ძალიან ცოტა არის რა და ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი უნდა იყოს წესით ისტორიულად მომენტში. ხო, ძალიან საინტერესო. და ერთი არ ვიცი რასაც შევხედოთ, ალბათ არის ჩინეთი, ხო? ჩინეთი როგორც ერთ-ერთი ესე ვთქვათ კრიტიკული ამას დავამატებ, რომ ჩვენი ხავს საუბრობ სტრატეგიული დამოუკიდებლობის თემაზე და ზუსტად აი ამ 5 წლიან გეგმაზე, რომელიც მე ვახსენე ჩინეთის კომუნისტური პარტიის შეხვედრა რო იყო, თქვეს რომ ტექნოლოგიები და დომინაცია ამ მიმართულებით, AI მიმართულებით იქნება მთავარი პრიორიტეტი ჩინეთის სტრატეგიული განვითარებისთვის და პოზიციონირებისთვის. ამიტომ ეს არის კიდევ ცალკე მნიშვნელოვანი თემა ჩინეთთან დაკავშირებით. ზოგადად ახლა რო შევხედოთ emerging market-ის როგორ მოძრაობს, ჩინეთი როგორ მოძრაობს, მაინც ესე ვთქვათ გასული 5 წლის სხვადასხვა შევხედოთ, მაინც ბევრად უფრო distressed არის ჩინეთი ვიდრე emerging market-ი. და საერთოდ შედარება არ არის საერთოდ world index-თან რა, ანუ ბევრად უფრო ქვემოთ არის. მიუხედავად იმისა, რომ სერიოზული პოზიტიური სტიმულები მოდის სახელმწიფოების ან მთავრობის მხრიდან, რომ განავითაროს სტექი და რა ვიცი, ხა მან ჩვენ რასაც უყურებთ, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გონია ტექნოლოგიური მიმართულება, ჩინეთის ინტერნეტ ან ტექნოლოგიური მიმართულება და მან ტელეკომუნიკაცია. ხო, და მან ერთი ალბათ რა შემიძლია გამოყვარი ის, რომ ერთი სტატია წავიკითხე ძალიან საინტერესო იყო რომ გამოტანილი იყო ხელოვნური ინტელექტის მოდელების შეფასება სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით და დაახლოებით 15 კრიტერიუმი იყო ესეთი რა და დაახლოებით 14-ში OpenAI-ის ქონდა ესე ვთქვათ უპირატესობა და ერთ-ერთი კომპონენტი იყო სადაც Alibaba-ს მოდელი იკავებდა ისეთ რა წამყვარ პოზიციას რა რაც ეხა რეალურად გარკვეულწილად ალბათ ტრამპის დამსახურებაც არის, რომ ესე სერიოზული დარტყმა მიიტანა ჩინეთმა შედარებით ERP ეფექტური ხელოვნური ინტელექტის შექმნის საშუალებით, იმიტომ რომ რა ვიცი შეუზღუდა აქეთ რესურსები, მათ შორის რა ვიცი იყო ეგეთი განწყობაც მიიღეს, რომ Nvidia-ს ჩიპებზე წომა შეეზღუდებოდათ. მეგონი ჩინელებს შეეზღუდებოდათ და ჩინურმა ეს თქვა ტექნოლოგიურმა
კომპანიებმა მონახა ეგეთი გაწყვეტილება, რომ ადგილობრივ ჩიპების წარმოებელ კომპანიებზე გაზარდეს სერიოზულად მოთხოვნა, რაც უბიძგებს, რომ ამ სექტორს პირდაპირ განვითარებისკენ რა მიუხედავად იმისა, რომ აღარ უნდათ რომ იყვნენ დამოკიდებული ტრამპის გადაწყვეტილებაზე. თან ერთი რაც შემიძლია თქვა არის ის, რომ ყველაზე მეტად განახლებული ის აქვს ენერგოქსელი. ყველაზე მეტად განახლებული და დაახლოებით ბოლო 5 წელიწადში გააშვიდმაგეს ეს ქსელიანო დაქსელიანობა მთელს კონტინენტს, ასე ვთქვათ, ქვეყანაში რა. და რა ვიცი, ანუ ყველანაირად რა ვიცი პოზიტიურად ჩინეთის ტექნოლოგიების მიმართ კი გეთახობე მაგაში და სხვათა შორის მაგასაც ვამბობ ზუსტად, რომ აი თუ თემა არის ეგეთი, რომ ჩვენ ვაიდენტიფიცირებთ ახლა ძირითად საკითხებს, რომელიც 2022-ში იქნება გამოკვეთილი, ნამდვილად პარტიულ დონეზე იქნება აყვანილი მნიშვნელოვნება ტექის, AI-ის ჩინეთში და ჩვენც გეთახმები ყველანაირად, რომ იქნება ასე ვთქვათ. თან ეს გამოწვევა არის ჩინეთის ტექსაც უნდას ხო იმ ხრივ AI-ის განვითარებაში და ჩიპებზე რაც წვდომა არ აქვს Nvidia-ს. მართლა ყველაზე განვითარებულ ჩიპებზე. ერთი ეგეთი solution-ი მოიფიქრეს მოკლედ და Financial Times-ის ის იყო მოკლედ დასკვნა ხრივ და რეალობაც არის ეგ რომ offshoring-ი გააკეთეს იმის data center-ების მოკლედ სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაში. და ანუ იქიდან გამოიყენებს რეალურად სადაც შეზღუდვა არ არის რა ეგ Nvidia-ს ჩიპებზე როცა პირდაპირ არ მიდის ჩინეთში. ხო, ანუ გვერდიდან მოუვიდა. ხო რა, როგორც ფევია. ნიკა, მე შენთან მინდოდა სხვა შორის გადმოსულიყავი მესამე თემაზე, ეს მე მგონი შევაჯერეთ საბოლოო ჯამში, სტრატეგიული დამოუკიდებლობის საკითხი და მოლოდინები და ბუნდოვანების, ასე ვთქვათ, ჰეჯირებაზე მინდა რომ მესაუბრა, რომ როგორ უყურებ ამ საკითხს, რას უგულისხმობთ ალბათ პირველ რიგში, ხო, აი ბუნდოვანების ჰეჯირებაში და გიპასუხებ რომ ეხლა რაც ვილაპარაკეთ სტრატეგიული დამოუკიდებლობა და AI აქციების ბაზარზე იყო როგორც თავარი მამოძრავებელი ხო წელს 2025-ში რომ ხო ამან გამოიწვია რეალურად ბაზრის ზრდის თავარი მამოძრავებელი იყო AI ისევ და ნუ დიდი ხანია ესე არის და რეალურად წელსაც AI უმაგრებდა მოკლედ ბაზარს ზურგს და S&P-ს მოკლედ წონების განაწილებაშიც აისახა საკმაოდ რაღაც 40% ფაქტობრივად ტექ კომპანიებში იღებ მარტო exposure-ს S&P-დან და ასევე სტრატეგიული დამოუკიდებლობა, რომელიც ეს რაღაც tit for tat ან ასე ვთქვათ, გაათამაშება ამ ახალი წესრიგის და რა ხდებოდა, ძალიან დიდი ვოლატილობის წყარო იყო, ხო? გარდა იმისა, რომ ის AI-ის დიდ ბაზარს, ასევე როცა ვოლატილობა დაბალი გქონდა, მერყეობა დაბალი იყო ბაზარზე, ეგრევე გაშდა ის კითხვები ხო არ ვარ ბაბლში და აი საფრთხე განაკვეთები არ ცირდებოდა ვაი და ხომ მოკლედ შიშები გაჩნდა. ამიტომ ეს ბაზარს საკმაოდ eventful ანუ მოვლენებით სავსე წელი გქონდა და ლოგიკურია რომ ინვესტორებმა გაუჩნდეს ის სურვილი რომ რაღაც ჰეჯირება უფრო უსაფრთხო ხელშესახებ კატალისტებზე კონდეს exposure-ი პორტფოლიოში რა და ნუ ხა ამერიკაშიც როგორც ამერიკაში ისე გლობალურადაც და ნუ ჯერ რომ ამერიკით დავიწყოთ ჩვენ წინა წელს წინა რეპორტში აღნიშნეთ რომ ჯანდაცვის დაზღვევაში მოკლედ მნიშვნელოვანი პრობლემები ექნებოდათ ამ საზღვაო კომპანიებს, იმიტომ რომ ეს ასევე რომელიც ჩამოდის top down-დან რომ ტრამპის პოლიტიკა იყო რომ ნუ და ზოამ ადმინისტრაციის რომ შეემცირებინათ მოკლედ მთავრობის დანახარჯები და ერთ-ერთი წყარო სადაც უნდა შეემცირებინათ იყო რეალოდეს დაზღვევა და ამან გამოიწვია მნიშვნელოვანი მოკლედ ციკლური დაღმასვლა ამ კომპანიებისთვის ხო შემცირებული მოგება და შემოსავალიც. თუმცა საზღვაო ბიზნესში რაც არის მოკლედ ბუნება ამინდა დაუძახ, მაგრამ მოკლედ მახასიათებელი კი არის ის რომ მათ შეუძლიათ რეპლანი, ანუ თავიანთ დაგეგმა. ანუ ისეთი პაკეტები შეთავაზება უკვე კლიენტებზე, რომელშიც უკვე ასახულია ეს ხარჯებზე გამოწვეული წნეხი. რომ ეს 2023-დან მოყოლებული მაგათ United Health-ს კონდა 2023 წლის მეოთხე კვარტალში დაიწყო ეს წნეხი რეალურად ახსენეს რომ COVID-ის შემდეგ ეს უტილიზაცია გამოყენება ამ საზღვაო პაკეტების მნიშვნელოვნად გაზრდილი იყო, ხალხი ბევრად უფრო უსაფრთხოდ დიდ ხიფათს ხსნობდა ჯანმრთელობაზე, ამიტომ ხშირად მიდიოდა და ხშირად იკეთებდა გამოკვლევებს, შესაბამისად ხარჯები ეძებოდა ამ საზღვაო კომპანიებს და ეს წნეხი დააგვირგვინა იმან, რომ ტრამპმა ანუ სახელმწიფო ასე ვთქვათ ინსტიტუტებმა გაუმკაცრეს კიდე დაფინანსება საზღვაო კომპანიებს, მაგრამ აი კონკრეტულად Medicare Advantage პროგრამა, რომელიც ფოკუსირდება ასე ვთქვათ პენსიონერების დაზღვევაზე, ხანდაზმულების დაზღვევაზე 65 წლიდან მაღლა. იქ ძალიან ასე ვთქვათ predictable funding-ი, ანუ მოსალოდნელი, ანუ
თითქოს კომპანიებმა წინასწარ იციან როგორი იქნება მათი დაფინანსება. და ამ მხრივ უმარტივდებათ მათ გეგმების თავიდან შეთავაზება და რეალურად ის მარჟები, რაც შემცირებულია, შეუძლიათ რომ ამ მხრივ რიბაუნდი გააკეთო. და ერთ-ერთი კატალისტი ეს არის და აქ შეიძლება რომ ინვესტორმა თქვათ პორტფოლიოში აიღოს პოზიცია ასეთ კომპანიაში მაგალითად როგორც არის United Health, ხო? და ერთ-ერთი საკმაოდ დიდი კონკურენტული უპირატესობა აქვს სხვა კომპანიებთან და იმ პრემიუმები, რასაც იღებს სხვა კომპანიებში, ვთქვათ, მოწინავე. ნიკა, ეს ჩაგეკითხება, როგორც ახლა ჩვენ საუბრობთ, ესე იგი იგულისხმება, რომ ეს არის იმდენად დამოუკიდებელი თემა, თუნდაც იგივე ტრამპთან მიმართებაში, სტრატეგიულ ყველაფერთან, რაც ვილაპარაკეთ AI-სთან მიმართებაში, რომ ეს არის გამოსავალი იმ ინვესტორებისთვის, მაგალითად United Health-ი რასახსენე, რომლებსაც არ უნდათ რომ დიდად თავი აიტკიონ გლობალური ფაქტორებით და ეს არის რაღაცა კონსერვატიული, მაგრამ როგორც ჩვენ აღნიშნეთ, ციკლურად ძალიან აღმასვლისკენ განპირობებული. რატი, ერთ რამეს დავამატებ რა. ეს გარდა იმისა, რომ ესე ვთქვათ, გარკვეულ კატალისტინა გამომდინარე არის რეალურად ხელშესახები მიზეზი იმისა, რომ ეს სექტორი ზემოთ წავიდეს. გარდა ამის გარდა ეს ბაბლის ნიშნები რო შეინიშნება ბაზარზე, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა ეს უგულებელყავთ. მიუხედავად ამისა, მაინც თუ ვიხილავთ ინვესტორების რისკიანობის შემცირებას, მაგ შემთხვევაში აუცილებლად ყველაზე უფრო მეტად სტაბილური და მყარი იქნება ჯანდაცვის სექტორი, ხო ეგრეა? და ანუ უფრო მეტად შეგვინახავს ფულს, ანუ დაცვასაც წარმოადგენს პოტენციური AI რისკებისგან, ხო? პოტენციური დაუნფოლისგან დაცვასაც წარმოადგენს რა ეს ანუ გარდაბუნდოვანებისა თვითონ პორტფოლიოსაც ბუნებრივად იცავ რა ჯანდაცვის სექტორზე. მოკლედ ჯანდაცვის სექტორში ინვესტირებით და მეორე მნიშვნელოვანი თემა ასევე ამერიკაში დავუჩვეთ არის ფინანსური დერეგულაცია, სადაც ნუ უკვე მთავრობასთან ერთად ფედერალური რეზერვიც არის ჩართული იმ მხრივ რომ შეიქმნა კომიტეტი და იგეგმება უკვე წნეხის შემცირება მოკლედ ფინანსურ ინსტიტუტებზე, კონკრეტულად დიდ ბანკებზე და ნუ ბენეფიციარები იქნებიან ისეთი დიდი ბანკები, როგორც არის მაგალითად JP Morgan და Goldman Sachs, რომელიც ნუ გამოს რა ეფექტი იქნება კონკრეტულად რაღაც როის კუთხით რა ამონაგების კუთხით. ნუ სხვა ბანკები სხვა ამონაგები იქნება თეორიულად ამ დერეგულაციიდან. 6-დან 8%-ის ანუ მეტი ხოდ return on equity-ზე რომელიც ერთ-ერთი მთავარი საზომი არის მომგებიანობის ბანკების და ასევე earnings per share-ზე, ანუ მოგება ერთ აქციაზე ასევე მოსალოდნელია რომ მნიშვნელოვნად გაიზრდება და ნუ რა თქმა უნდა ეს top 6 ბანკი იქნება მნიშვნელოვანი ბენეფიციარი. და უკვე თითქმის არწმუნებულები ვართ რომ 2026-ში ეს რეფორმა საბოლოოდ ჩაეშვება. ჩვენ პორტფოლიოშიც ეს ბანკები როგორც თავარი ბენეფიციარები. ისე ვთქვათ, რეიტერაციას ვაკეთებთ ამ თეზისის. და ასევე ხა ამერიკას გავსწრეთ და მეორეს კიდევ გლობალური ჰეჯირებას მნიშვნელოვანი იქნება. ნუ ამ ხრივაც სხვა ხელსაყრელ კატალისტებს ხედავთ არის ლათინო ამერიკაში, კონკრეტულად არგენტინაში. და შენს დამეთანხმები რომ ნუ ეს ეკონომიკური ხო მილეის შემდეგ უკვე ფასში ასახულია ეს პოზიტიური სენტიმენტი აქციების ბაზარზე და ახლა უკვე ბოლო არჩევნები რაც მოიგო ისევ ამ პარტიამ დაანონსებული რეფორმები რაც ეხება პირდაპირ საგადასახადო კოდექსს და ასევე შრომით კი მაგაში მე შემეძლია ჩაგერთო რომ ეხლა რასაც იგეგმებიან არის რომ უნდა შემცირდეს ბევრი გადასახადი გარკვეული გადასახადების სიმძიმე უნდა დაეცეს და პლუს უფრო იოლი უნდა გახდეს ფირმებისთვის როგორც დასაქმება ისე გათავისუფლება რაც შეიძლება ადამიანურ ჭრილში არ არის ესეთი სასიამოვნო მოსასმენი მაგრამ წარმოადგენს ბიზნესისთვის ოპერაციების გამარტივებას რაც გგონია რომ იქნება პოზიტიური ფინანსური ესა მაინც ძალიან დიდი გამოწვევა რჩება და მაგიტომაც ხაზინა ამერიკის ხაზინა იმიტომ შეთავაზა 20 მილიარდიანი და მე გაწერდა 40 მილიარდიანი დოლარის swap-ი დაცემის მომენტში მიახმარს. იმიტომ რომ ანუ ამ ვალუტას უბრალოდ წლებია ვერაფერი ვერ ეშველა და საერთოდ მილეის გეგმაც ის იყო რომ უნდა წესი ცლიანი დოლარიზაცია უნდა მოხდარიყო, მაგრამ მე უკან წაიღო ეს სიტყვები და ეხლა მილეიც ცდილობს რომ ვალუტის სიმყარეში რაღაც წვლილი შეიტანოს. მე ვფიქრობ, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ფაქტორი და პესო იქნება გადამწყვეტი, თუნდაც იგივე ჩვენი ქოლი რაც არის ხო ეხლა არგენტინაზე, პესო იქნება ალბათ დაიც გადამწყვეტი ფაქტორი როგორი მოქმედებს, მაგრამ მე მგონია რომ აი ეს რეფორმები თუ საბოლოო ჯამში დასცალდა ამ პარტიას და ბოლომდე გავიდა, ხო? რაღაც ისეთი დონის ბალანსზე მივა, ხარჯვით ბალანს გულისხმობ ამ შემთხვევაში და ეკონომიკური ზრდის, იმიტომ რომ ხან ერთია, ხან მეორე, ხო? ანუ ბიუჯეტი
ხან ბალანსშია, მაგრამ ეკონომიკურადაა ცუდი და ხან ეკონომიკურადაა კაია, მაგრამ ბიუჯეტი. რაღაც ბალანსამდე ისე მივა, რომ პესო აღარ იყოს მუდმივი საფრთხის ქვეშ და ეს არის რა რეალურად ის ფსონი რა, ასე ვთქვათ, რაზეც გავდივართ. ასე საინტერესოა, საინტერესო რაღაცასაც ვიტყვი, რომ არგენტინა ამოღებული იყო დიდი ხნის განმავლობაში MSCI Emerging Markets Index-თან, ხო? და აი ესეც რომ უფრო მეტად ჩავშალოთ, რა იყო ამის ძირითადი მიზეზი და ეხლა რატო არის ესე თქვა საინტერესოა. რატო შეიძლება რომ კიდევ შეიყვანო? იქამდე არგენტინაში რა შეზღუდვაც იყო ის, რომ მე განვმარტავ რომ ნიკოლოზი საუბრობს, შენ საუბრობ იმაზე, რა ქვია, განვითარებადი ბაზრების ინდექსზე საფონდო ბირჟების, ხო? ეს ყველაზე პოპულარულია ხო ინტერესებოდ მაგით. კი. და ხო, საინტერესო ის არის, რომ არგენტინაში მოკლედ იქამდე იყო ესეთი შეზღუდვა კაპიტალური, რომ დივიდენდი წესიათ ვერ გადიოდა მოკლედ საზღვარგარეთ რა, ანუ ამერიკა სიტყვაზე ჩაინვესტირებდა და მნიშვნელოვანი შეზღუდვები ჰქონდა, რომ დივიდენდი გასულიყო, ან ძალიან მაგრა იტაქსებოდა. გადასახადი იბეგრებოდა. და ახლა ეს უკვე პირველი მოკლედ პირველ წელიწადში ეგ მოხდა, რომ ეს შეზღუდვები საერთოდ გაუქმდა. და რეალურად ეს შეზღუდვები სახელდებოდა იმის, რატომაც მოიღეს ამ ინდექსიდან. და ახლა ეს გაუქმებული შეზღუდვები მიუხედავად იმისა, რომ დიდი პრიორიტეტი არ არის არგენტინის ადმინისტრაციისთვის ამ ინდექსის შესვლა მოკლედ და აქციის ბაზრების იქ აღმოჩენა საბოლოო ჯამში, მაინც ერთად კატალისტად რჩება, რომ იქ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი inflow იქნება ფულის არგენტინის განსაკუთრებით სასალო ინვესტორების მხრიდან, რომლებიც ხო, იოლად შეიძლება ეს არგენტინაში ექსპოზიციის ქონას, ხო? ძალიან იოლად და ასევე ხო ის მონეტარულ ნორმალიზაციაზეც მინდა ველაპარაკო, რომ ეხა ინფლაცია შედარებით დამეთანხმებიდი, რომ შემცირებული არგენტინაში და მნიშვნელოვნად ხო? ეს ბიზნესი ძალიან ამარტივებს თვითონ ოპერირებას, იმიტომ რომ იქამდე ქონდათ მოკლედ ის, რომ ფასებს ფაქტობრივად ვერ აჩერებდნენ რა. ერთ იმაზე ასევე ხარჯები ეზდებოდათ, მე ფასის ისევ ცვლილება უწევდათ და ახლა როცა შეგიძლია რომ მინიმუმ ერთი თვე მაინც გააჩერო იგივე ფასებზე შენი პროდუქტი, ძალიან ამარტივებს long term plannings ამ ბიზნესებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საბოლოოდ განვითარების. სტაბილურობას აძლევს, რაც მე ბიზნეს ინვესტიციებს უკეთებ. ძალიან კარგი. მოდი, მე მგონი შევაჯამებთ, ვფიქრობ, რომ ეს ძირითადი საინვესტიციო თემები, რაზეც ვისაუბრეთ, ეხა მართლა ძირითადია, პირველ რიგში ამას ვიტყვი და ეს არის მთავარი ფაქტორები, რომლებიც ბაზარზე გავლენას მოახდენს და მე მგონი ის უკვე აქციების ჭრილში, რაც ვილაპარაკეთ, ხო, რაც ვახსენეთ, დასახელებები არის სწორედ ის საუკეთესო და საუკეთესო შორის, ესე რომ ვთქვათ, რომ ამორჩეული ის კომპანიები, რომლებიც ფიქრობთ, რომ ყველაზე მეტად ისარგებლებენ ამ ძირითადი საინვესტიციო თემებისგან. მე მინდა ახლა უბრალოდ რომ აქტივთა კლასი შევცვალო, მაქსიმესთან მინდა რომ გადავიდე და ობლიგაციებზე რო ვისაუბროთ, რა მოლოდინები გვაქვს ზოგადად ან ამერიკაზე რა თქმა უნდა მაინც უფრო კონცენტრირებულები ვართ, მაგრამ აი გლობალურადაც რა მოლოდინები გვაქვს და ალბათ როგორ შევადარებთ ან როგორი წელი იქნება ობლიგაციებისთვის 2026 მაგაზე მინდა რომ იმაზე აღარ გავგრძელდები და ვილაპარაკეთ რომ განაკვეთები მოსალნელი მცირდება, მაგრამ რო შევხედოთ კორპორაციულ სპრედებს, როგორც საინვესტიციო დონის და ისე არა საინვესტიციო დონის ეგრეთ წოდებულ junk bond-ებს, დავინახოთ რომ ანუ Liberation Day-ის მერე ტრამპის ტარიფების გამოცხადების შემდეგ სპრედები გაიზარდა რა benchmark-თან, რომელიც აწლიანი სახაზინოა კორპორაციული სპრედების, როგორც საინვესტიციო დონის, ისე არა საინვესტიციო ინსტრუმენტების. ამის შემდეგ ჩვენი 4.33 higher for longer დონე, რაც ჰქონდა Federal Reserve-ს, დაიწყო შემცირება, შესაბამისად ეს სპრედები ჩამოვიდა ქვემოთ. მაგრამ კი ვიძახეთ ჩვენ რომ ინფლაცია გარდამავალია და ესე იგი დიდი გავლენა არ მოახდინა როგორცაც ელოდებოდნენ, რაც მართალია, მაგრამ მაინც რაღაც დონის რისკებს ინვესტორები ხედავენ, იმიტომ რომ ტარიფებამდე ეს კორპორაციული ობლიგაციების სპრედები რა დონეზეც იყო, იმ დონემდე მაინც არ ჩამოსულა ჯერ კიდევ, ანუ კაპიტალური ზრდის, ეგრეთ წოდებული capital appreciation-ის ადგილი კიდევ რჩებათ ინვესტორებს ინვესტიციების ხრივ კორპორაციულ ობლიგაციებში. ასევე რაც აღსანიშნავი არის, რომ ამ junk bond-ების სპრედი უფრო მეტად შემცირდა ვიდრე საინვესტიციო დონის კორპორაციების სპრედი და ეს იმით აიხსნება, რომ ეხლა ისეთ გარემოში ვართ, სადაც განაკვეთები დაბალია, შესაბამისად ყველა იძებს უფრო მაღალ კუპონიან და მაღალ მომგებიან ინსტრუმენტებს. ძალიან დიდი განსხვავება არ არის, მაგრამ ინვესტორები დამატებითად შეიძლება დაჯილდოვდნენ საინვესტიციო დონის რეიტინგის მქონე კორპორაციების ბონდების ყიდვაში. ასევე რაც მოხდა არის რომ პირველად ბოლო ორ თვეში ბონდების ბაზარზე ვოლატილურობა შემცირდა და აი ყოველდღიურად კლებულობს, აი დაღმასვლა არის რო შეხედო გრაფიკსაც, რაც იმას ნიშნავს, რომ ხალხი equity-შიც გადადის
და შესაბამისად განსაკუთრებით გრძელვადიან maturities ბონდებში ინვესტორები ითხოვენ ნაკლებ პრემიუმს, ანუ ნაკლებ ფასნამაც ესე რომ ვთქვათ, რომ ეჭიროთ ეს, იმიტომ რომ ვოლატილურობა ნაკლებია და მანამდე ძალიან დიდი იყო ვოლატილურობა, თუნდაც ტარიფებამდეც. იმიტომ რომ ბევრი რისკს ხედავდნენ ინვესტორები და ეხლა ეს ოდნავ შემცირდა. და ის მიზეზი, რატომაც კორპორაციული ობლიგაციები და არა საინვესტიციო დონის და საინვესტიციო დონისაც არ ჩამოვიდა იმ დონემდე, რაც ტარიფებამდე იყო, შეიძლება ის დავაბრალოთ ინფლაციას, ან უბრალოდ კიდევ გაურკვევლობას ბაზარზე, რომ აი რაღაც მაინც არ ასვენებს ინვესტორებს, რომ იმ დონემდე ჩამოვიდეს, იმის და მიუხედავად, რომ განაკვეთების კლება გვაქვს. მაგრამ ეს შეუცვლელად ქვემოთ ჩამოვა, ამიტომ ყველაზე კარგი მომენტი ეხა არის შესაძლოა რომ უფრო მაღალი მომგებიანობა დაიფიქსროს სანამ ფასები მაღლა ავა, იმიტომ რომ საპირისპირო დამოკიდებულება აქვს მომგებიანობას და ფასებს ერთმანეთში. ხო, არ მაშინ ახლა გეუბნები არის რომ ალბათ კარგი მომენტი არის ახლა იმისთვის რომ დაიფიქსირო აი ეს შედარებით კვლავ მაღალი შემოსავლიანობის სანამ კიდევ უფრო დაეცემენ, თუნდაც იგივე განაკვეთები. რადგან ფასები გაიზრდება და კაპიტალური და ამ მხრივ გეკრება. ალბათ უკეთესი იქნება რაც უფრო გრძელვადიანს იპოვი. რაც უფრო გრძელვადიანს იპოვი თან ვოლატილურობაც რომ შემცირებულია, ეგ კარგი იქნება. ერთი კიდე ესე ვთქვათ, მაკროეკონომიკის ქოლგაშიც რომ მოვაქციოთ ობლიგაციების ბაზარი. ჩემი აზრით ეხა აი ავსტრიული სკოლის ბიზნეს ციკლს რო შევხედოთ, ეხა ვართ ისეთ დონეზე, როდესაც ვართ კრედიტის, ანუ ვალის ექსპანსიის აღმავალ მრუდეზე, ანუ პიკში არ ვართ. დაახლოებით გავს 2008 წლის მოვლენებს იმ ხრივ, ანუ იმ ხრივ არა რომ კრიზისი ველოდება და რეცესია იმ ხრივ, რომ უბრალოდ ინვესტორები აქვთ ძალიან მაღალი რისკის აპეტიტი ამ მომენტში. გინდეს იყოს equity ბაზარში და გინდეს იყოს ბონდების ბაზარში და ეგ აისახება ყველაზე რისკიანი და დაბალი რანგის გადამხდელობის ხრივ ბონდების ანუ არნახულ პერფორმანსში და ზრდაში, რომელიც არიან AT1-ები, ანუ ბანკის ყველაზე დაბალი დონის contingent convertible, რომელიც არის დამოკიდებული, ესე ვთქვათ, ჩამოწერა თუ რაიმე ისეთი რყევა მოხდა ბანკის ფინანსებში, რომ მაგალითად გადასახადის გადამხდელმა არ აიღოს ეს exposure და აიღოს პირდაპირ ინვესტორმა და ამ რისკში რა თქმა უნდა მაღალ კუპონს იღებს. მაგრამ ძალიან გაიზარდა ამის ფასები და შესაბამისად მომგებიანობა შემცირდა, იმიტომ რომ როგორც ადრე ხედავდნენ ამ ინსტრუმენტებში რისკს, ეხლა ამ ხელ რისკს ვეღარ ხედავენ და ეს თითქოს შეულებრივი მორიგი. ხო, შეიძლება მანდ ერთი ფაქტორიც არის, რომ აი თუნდაც ინვესტორები უფრო აქტიურად ეძებენ განსხვავებული მომენტი, რომ აქციები ხო რაღაცა ცოტა უფრო რისკიანია და მე თუ მაგალითად აქციების ინვესტორი ვიყავი და რაღაც რისკის მიმართ ტოლერანტული ვიყავი, შეიძლება ეხა იგივე რისკს ვეძებს სხვა ობლიგაციების მიმართულებით მაგალითად და ამიტომაც შეიძლება იყოს უბრალოდ ერთი ვარიანტი. ძალიან საინტერესოა ასევე. ჩვენ დურაცია ვახსენეთ, ხო, ან duration-ი, რაღაცა ხანგრძლივი ბონდები. ამ ეტაპზე ალბათ ეს კარგი დრო არის, რადგან იდეაში განაკვეთების შემცირების მოლოდინები მაინც არსებობს, ალბათ კარგი დრო არის, რომ შედარებით მაღალი შემოსავლიანობები რაც გვაქვს ხა დავიფიქსიროთ, ხო? ანუ როდესაც შევხედოთ, ბრუდი ხა სწორდება, ანუ უფრო მოკლევადიანები. ყველაფერი მცირდება, მაგრამ მოკლევადიანი უფრო მცირდება, ვიდრე გრძელვადიანის ბევრი სტრუქტურული ფაქტორი აქვს, მათ შორის საგარეო ვალი შეერთებული შტატების, მათ შორის ფისკალური პოლიტიკა და ტრამპის ხედვები და დემოგრაფიული პრობლემებიც კი გავლენას ახდენს ამაზე, თუმცა ჩვენი სავალჯეში მოლოდინი ის არის, რომ მეტნაკლებად სტაბილური იქნება 26 წელსაც, მაგრამ შესაძლოა რომ აი სატარიფო პოლიტიკის, თქვათ, აი ბოლომდე ჩაფარცხვის, აი ამ აურზაურის ბოლომდე ჩაფარცხვის ფონზე შეიძლება კიდევ უფრო შემცირდეს, ამიტომ მე აღიში მოყვები, რომ კი ან ნორმალურ პირობებში, რა თქმა უნდა, ჩვენ მომავალს ვერ გავჭრიდავ და შესაბამისად უფრო დიდხანს ინსტრუმენტი და აქტივი თუ უფრო დიდხანს გიჭირავს, იმას უფრო მეტი რისკი აქვს, შესაბამისად იმას უფრო მაღალი მომგებიანობა უნდა ქონდეს და აქამდე ეგრე არ იყო, ანუ ეს იყო ამოტრიალებული, იმიტომ რომ ბევრი ახლანდელი კრიზისი ძალიან მაღალი იყო ასევე იყო ტარიფების განაკვეთების ხორამდე. ეხლა ის ფედერალურ რეზერვას ხო შეწყვიტა 1 დეკემბერს ეს quantitative tightening რაოდენობრივი შეჭიდროება, რაც კიდე პოზიტიური დინამიკას უზრუნველყოფს. ფედი მაინც განმარტავ, რაც გულისხმობთ, რომ ფედი
არ ყიდულობდა მოკლედ ახალ ობლიგაციებს და ძველებს რაც ქონდა, რაც ეჭირა სახაზინო ობლიგაციები და ვადა გასდიოდა, უბრალოდ ათავისუფლებდა თავისი ბალანსისგან, მაგრამ ეხლა გადაწყვეტს, რომ უბრალოდ შეივსებს კიდევაც, ანუ უბრალოდ გაშევარდა. იმას რომ დაუბრუნდეთ, რა უბრალოდ აი ძალიან მაღალი მართლა რისკის აპეტიტია და კომფორტი როგორც ვალის გაცემასთან, ისე ვალის აღების ხევადას და ანუ ეგ equity-შიც ითანგრება მაგალითად data ცენტრებზე, მონაცემთა ცენტრებზე, ანუ ძალიან ბევრია დაფინანსებული, ანუ ზოგი უშვებს bonds კომპანია, ან ზოგი იღებს ესე ვთქვათ private debt funding-ს, ან private equity-ს ხაზით გადის, ამიტომ უბრალოდ რისკის აპეტიტი ამ ხრივ ძალიან გაზრდილია და ამ ხრივ ესე ვთქვათ bull-run-ში ვართ, ამ კრედიტის ექსპანსიაში ვართ და ინვესტორები ნაკლებ ზიანს ხედავენ და ანუ AI-მაც ეს უნდა გაამართლოს ეს მოლოდინები, რომ ამ ხელა ფასს რო იხდი და ინვესტორებიც ესე კომფორტული რო არიან, რომ ესეთ რისკიან ვალში ჩადონ, ვალის ინსტრუმენტებში ჩადონ თანხა, შესაბამისად earning-ებიც უნდა დაიდოს და იმედია დაიდეს. კი ბატონო. კარგი, მადლობა მაქსიმე და ვფიქრობ, რომ ალბათ ალტერნატიულ აქტივებზეც გადავერთოთ, ხო? კრიპტოზეც ვისაუბროთ ცოტა, იმიტომ რომ კრიპტო წლები გადის და სულ უფრო და უფრო აქტუალური ხდება მათ შორის. არა მხოლოდ რა თქმა უნდა კრიპტო ენთუზიასტებისთვის, არამედ ზოგადად საცალო ინვესტორებისთვისაც და ნიკოლოზ და ნიკა თუ მოგვიყვებით, აი რა მოლოდინები გვაქვს კრიპტოს მხრიდან. პირველი ალბათ რაც უნდა ვახსენოთ, ეს არის რომ 2025 წელს პირველად გადააჭარბა კრიპტოვალუტების ჩამოვარდა საბაზრო კაპიტალიზაცია 4 ტრილიონ დოლარს. რაც რა ვიცი, მართლა აღსანიშნავია. მეორე ფაქტორი ალბათ, რასაც უნდა შევხედოთ, ეს არის რომ სამოხარებლო, ესე ვთქვათ, მობილური აპლიკაცია, მობილური ესე ვთქვათ, სამოხარებლო საფულეების რაოდენობა დაახლოებით 20% გაიზარდა გასული 1 წლის განმავლობაში, რაც თავისთავად მიუხვდეს იმას, რომ რიტეილი არის ძალიან სერიოზულად გააქტიურებული, იმის გამო, რომ ბევრი უფრო კარგი, უფრო ესე ვთქვათ, აქტიური გამოყენება მოყვა კრიპტოვალუტას ყოველდღიურ ცხოვრებაში და არა მარტო ყოველდღიურ ცხოვრებაში, ზოგადად რიტეილის როლიც კრიპტოვაჭრობაში საკმაოდ გაზრდილი არის გასულ წელთან შედარებით და ალბათ კიდე ის უნდა ახსნათ, რატო არის ეს ყველაფერი, ხო? ანუ რატო ხდება? ერთი მთავარი მიზეზი ალბათ არის, რომ რეგულაციურ დონეზე, რაც ტრამპი მოვიდა, შედარებით უფრო მეტად კაფიო და ნათელი გახდა ყველაფერი კრიპტო ბაზარზე. მათ შორის ეს ადამიანი გამოირჩევა თავისი პროკრიპტო მიდგომებით და ხედვით, ხო? კი, სანამ მოვიდოდა, მანამდეც ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი პროკრიპტო გზავნილები ჰქონდა და რეალურად განახორციელა კიდევაც რა ის მაგალითად ისეთი რეგულაციები, როგორც არის Clarity და Genius აქტები, რომელიც ვთქვათ stablecoin-ებს არეგულირებენ. ამას სერიოზული სინათლე შემოიტანა ბაზარზე, განსაკუთრებით ინსტიტუციონალურ და სუვერენულ დონეზე და ამას შეგულისხმობ იმას, რომ მათ შორის რა ვიცი, ხო BlackRock-ი და ბევრი ისეთი დიდი კომპანიაც კი, კომერციული კომპანია სერიოზულად არის დაინტერესებული, ბიტკოინის შეძენით, რეზერვების გაკეთებით და რა ვიცი, ერთ-ერთი მთავარი ის მიდგომა გახდა ის, რომ ბიტკოინის treasury management-ი ბევრი კომპანიისთვის დასახულდად ისეთ მნიშვნელოვან ასეთად მიაჩნია და ამის გარდა კიდე რაც უნდა ვთქვათ არის ის, რომ ამერიკა გეგმავს ციფრული აქტივების რეზერვების გაკეთებას, რაც არ ვიცი, ანუ ცოტა შეიძლება გრძელვადიანი თემაა, მაგრამ შეიძლება რომ ტრამპის პერიოდშიც კი მოხდეს თავისუფლად, რაც ძალიან პოზიტიური ნიუსია და ელ-სალვადორს ბაძავს შეიძლება ითქვას ყველა ქვეყანა, მათ შორის ჰონკონგი, იაპონია, ბრაზილიაც მსგავს ინიციატივებით გამოვიდნენ და ეს თავისთავად სუვერენულ აღიარებაზე მიუთითებს კრიპტოვალუტას, რაც აქამდე განსაკუთრებით ბიტკოინის აკალდა. ჯერხოდ გაყინული აქტივებით აქვს რა რაღაც რეზერვი. კი, მხოლოდ და სავარაუდოდ მე მოხდება უფრო მეტად ისეთი რაც აგრესიული შესყიდვა ბიტკოინის რა. და ერთი ალბათ რასაც უნდა გავუსვა ხაზი არის ის, რომ ყველაზე მეტად აქამდე კრიპტოვალუტას აკდა აი ეს პოლიტიკური მომენტუმი რა, ანუ აღიარება რეალურად არ ქონდა ამ დონეზე, იმიტომ რომ არ იყო რეგულირებული რა და მგონია რომ ეს წელი მაგმართლებით ძალიან სერიოზული ის გარღვევა იყო რა და მიუხედავად იმისა რომ ეს წელი ცოტა მერყევი იყო უფრო მეტად ვიდრე მზარდიან კლებადი, ანუ ქონდა წლის შუა პერიოდში აღმასვლა, თუმცა მაინც დაახლოებით იმ ნიშნულთან ვართ, რითიც დავიწყეთ ეს წელი რა, ანუ ძალიან ისეთი, ანუ ძალიან დიდი ეფექტი, ესე რომ ვთქვათ, ამ ყველაფერს ბიტკოინის ფასი არ ქონია რა, მაგრამ მგონია რომ გრძელვადაში ეს
პოლიტიკური მომენტუმი თავისთავად აისახება იმ price action-ში, რასაც Bitcoin-ი დებს რა. და ჩვენი ხედვა კონკრეტულად როგორი არის, ჩვენი ხედვა განსაკუთრებით 2026 წლის პირველ ნახევარში, გონია რომ მზარდი იქნება კრიპტოვალუტები, განსაკუთრებით გონია რომ Ethereum-ი outperformance გავუკეთებს Bitcoin-ს და Bitcoin-ის market share-ი, ეგრეთ წოდებული ბაზრის წილი, შემცირდება კიდევ უფრო მეტად. ჩვენ გასულ რეპორტში ვახსენეთ, რომ დაახლოებით 64-65%-ზე იყო მაშინ Bitcoin-ის ბაზრის წილი და შემცირდებოდა და დაიწყებდა შემცირებას, იმიტომ რომ დიდ წინააღმდეგობასთან იყო მისული ჩარტის კუთხით და დაიძრა კიდევაც ახლა დაახლოებით 59-58%-ზე არის Bitcoin-ის ესე თქვა ბაზრის წილი და კიდევ უფრო მეტად შემცირების მოლოდინი გვაქვს. დაახლოებით 40-45% ის ფარგლებში რო ჩამოვა, ეგ იქნება იმის სიგნალი, რომ აი უკვე შეიძლება გარკვეულ profit taking-ზე იფიქრო ინვესტორებმა და ეგ იქნება აი არ ვიცი სიგნალი იმისა, რომ Ethereum-ი და სხვა ესე ვთქვათ altcoin-ები არიან იფაზაში, რომ აი მუდმივად იზრდებიან რა, რასაც ეგრეთ წოდებულ alt sezon-ს ვეძახით რა, ეგ იქნება ესეთი Bitcoin-ის გარდა სხვა ყველა ვალუტის აღმასვლის პერიოდი რა. ეს არის და ეს რა ვიცი ხედვა კრიპტოვალუტებთან მიმართებით. ძალიან საინტერესოა, მეც ვფიქრობ, რომ მე მოყვები იმაში, რომ კრიპტოვალუტებს აი ის თუნდაც წლების განმავლობაში ხა ის საცალო ინვესტორებიც ჩვენს ბევრი ვიცით რომ ჩვენს ბევრი ვიცით რომ ეს თავს იკავებდა, იმიტომ რომ ეგონა რომ ეს იყო რაღაც ულტრა რისკიანი ძალიან სპეციფიკური აქტივი, რომელსაც გემბლინგსაც ადარებდა ბევრი, მაგრამ რაც რო გადის ფაქტი არის, რომ დღესდღეობით სუვერენული აღიარება მეტი და მეტი მოდის და მათ შორის ხა ტრამპი, რომელიც კრიპტო ფრენდლი ადამიანია, უკვე ძალიან ბევრ რამეს სulis და მე ვიზიარებ ამ პოზიციას ასე. მე მგონი შეგვიძლია რომ შევაჯამოთ, ფიქრობ რომ ერთი რამ ზამადად, მაგრამ აი ნედლეულის ხრივ დავიყვანოთ, აი რატი შენ ნავთობზე არ ვილაპარაკია მაგალითად და რაც ვფიქრობ ნავთობის ფასებზე, იმიტომ რომ ძალიან დიდი წნეხი აქვს ახლა ფასების ქვემოთ ჩამოსვლას, მათ შორის equity-ში defense-ს რო ლაპარაკობთ, დრონებიც უკვე ძალიან დიდ ესე ვთქვათ disruptions უკეთებს ნავთობის წარმოებას, მაგალითად რუსეთში ურალის ფასიც ქვემოთ ჩამოდის და სხვა OPEC-ის წარმოებლების ხვევადაც მათ მოწოდება გაზარდეს. ნამდვილად მე რასაც ვფიქრობ ამ თემასთან დაკავშირებით არის რომ 2026 წელი იგეგმება რომ იქნება ნავთობის ჭარბი მიწოდების წელი და სხვა შორის ეს განპირობებული არის იმ ძირითადი ფაქტორით რომ ამ ეტაპზე რამდენიმე ძლიერი მიმწოდებლისგან ველოდებით ზრდას, მაგალითად შეერთებული შტატებისგან, ლათინური ამერიკიდან და რაც მთავარია OPEC-ისგან ზრდა არის უკვე დაგეგმილი და არსებობს მოლოდინი, რომ წლის განმავლობაში, ესე იგი 2026 წლის განმავლობაში დაახლოებით დღიურად 4.5-4.8 მილიონი ბარელით უნდა გაგვეზარდოს მიწოდება. როდესაც მიუხედავად მოთხოვნის ზრდისა, ეს მოთხოვნის ზრდა იქნება დაახლოებით 1.9 მილიონი ბარელი. ან დაახლოებით 2-3 დღიური მილიონი ბარელის სიჭარბე შეიძლება შეიქმნას 2026-ში და ამის გამო ვარაუდობთ, რომ ეხლა მაგალითისთვის დაახლოებით $62-63 ფარგლებში ივაჭრება ბრენტი ნავთობის ბარელზე და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე შეიძლება რომ $56-55 ფარგლებში ჩამოვიდეს და ეს ძირითადად განპირობებული იქნება იმითი, რომ ამ ეტაპზე ეხლა მაგალითად რასაც ვუყურებთ ასევე კომერციული პორტები, ხო, ევროპის მასშტაბით, აზიის მასშტაბით, სადაც ინახება ნავთობები, ამ ეტაპზე სავსე არის OECD-ის მასშტაბით გულისხმობ კომერციულ პორტებს და პლუს რაც სამნიშნავია, არსებობს ეგეთი ინდიკატორი ნავთობის წყალზე, რაც გულისხმობს ესე იგი ნავთობის ტანკერებს, რომლებიც გადაადგილდება რაღაც მიმართულებით და აქაც გვაქვს ძალიან დიდი, მოკლედ მოცულობა ტანკერებისა, რომლებიც ნავთობს დაატარებენ ასე ვთქვათ სპეკულაციის დონეზე ამ მოცულობას შეიძლება დაემატოს თუ ვენესუელის ბაზარი გაიხსნა და აუცილებლად და აქვე ჩემი აზრით კარგი დროა იმის სათქმელადაც, რომ ჩვენ არ გვიტყვი ახლა ამ სესიის განმავლობაში უკრაინა რუსეთის ომზე არაფერი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბუნდოვანება არის და ალბათ რთული არის კომენტარების კეთება, მაგრამ იმ შესაძლო სცენაში, რომ 2026 წელი აღმოჩნდეს წელი, როცა დამთავრდება ეს ომი, არ ვიცი, ავად თუ კარგად, შესაძლოა ეს მოიაზრებდეს ასევე და მე ვფიქრობ, რუსეთის სხვანაირად არც ისურვებს ამ ომის დამთავრებას, რომ მოიაზრებდეს იგივე დასანქცირებული რუსული ნავთობის ექსპორტიორების სანქციების მოხსნას, რაც კიდევ უფრო პოზიტიური ფაქტორი იქნება და მე მინდა ასევე ხაზი გავსვა იმას, რომ ჩვენ ვიცით ხო ახლა ამას წინათ დასანქცირდა მაგალითად რამდენიმე ახალი კომპანია კიდე რუსული საჯარო კომპანიას და კერძოც და ამ ეტაპზე პრინციპში თავარი ექსპორტიორები ვინც არის რუსული ნავთობის ყველა სანქცირებულია, მაგრამ ამის გათვალისწინებითაც ველით მიწოდების სიჭარბეს და ეს პოზიტიური ფაქტორი თუ დაგვემატა, როგორც მაგალითად უკრაინა-რუსეთის რაღაც გვარი ომის დაზავება იქნებოდა. ეს კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ნავთობის ფასების ნეგატიური პროგნოზი პოზიტიური არის, თუნდაც იგივე AI-ისთვის, თუნდაც იგივე ევროზონის ეკონომიკისთვის და გლობალური ეკონომიკისთვის და ინფლაციისთვისაც მათ შორის, ამიტომ ზუსტად, ამიტომ ეკონომიკური ზრდისთვის ვფიქრობ, რომ ეს მოლოდინები პოზიტიური არის.
მადლობა მეგობრებო, მე მგონი ყველაფერზე ვისაუბრეთ, ალბათ რაც მნიშვნელოვანი თემები იყო 2026 წლისთვის. თუ ეს თემები თქვენთვის საინტერესოა და 2026 წლის გლობალური ფინანსური ბაზრების მოლოდინები გაინტერესებთ უფრო დეტალურად, ჩვენი უახლესი რეპორტი მითითებული იქნება ამ პოდკასტის აღწერაში.